მოგესალმებით პირდაპირ ეთერში პირველ საათამდე ჩვენ ვიმუშავებთ დენიელ კრეიგი ყველამდენეთ ტრავმას იღებს ბონდიანას გადაღებაზე სადიმართებოდა თბილისში სახალხო სანახაობები რომელ მოედანზე გამოსცადეს მე-19 საუკუნის მიწურულს პირველად აეროსტატი თბილისში და რას დააგემონებს ჩვენი დეგუსტატორი ბორბლებზე დღეს პირველამდე ჩვენი გუნდი წარმოგიდგენთ მუსიკოსები, რომელთაც შექმნეს მე-20 საუკუნის ქართული სამუსიკო ხელოვნების ისტორია. კონსტანტინე ვარდელის მოსწავლეები, მისი ქალიშვილი პიანისტი ირინა ვარდელი და საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრი მაესტრო ვარდელის ხსოვნისთვის დაუკრავენ. მუსიკოსის სახელმწიფო სიმებიანი კვარტეტის შეუცვლელი მევიოლინეს 80 წლის საიუბილეო კონცერტი. ურთიერთობა, რომელიც ნახევარ საუკუნეზე მეტს ითვლის. ნოტარ ჟვანია მოგონებები პარტნიორსა და მეგობარზე გადაცემაში პირველამდე. რატომ გახდა აუცილებელი გაერთიანება, რომელიც ორი მუზეუმის ძველი ფორმით არსებობას დაუსვამს წერტილს? როგორ აფასებენ და რა აქვს სათქმელი მუზეუმის თანამშრომლებს ცვლილებების შესახებ? პირდაპირი ჩართვა გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმიდან. კულინარი ბორბლებზე მეგრული სამზარეულოს განსაკუთრებულ გემოს ეზიარა. უკვე ნერწყვები მომდის. საფირმო კერძების მომზადების პატარ-პატარა საიდუმლოებები და რას ნიშნავს სიტყვა ელარჯი? გაიგეთ რუბრიკაში რა გაქვთ საფირმო. თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი მომა უმასპინძლებს ზურაბ წერეთლის პერსონალურ გამოფენას სახელწოდებით ჩარლი ჩაპლინი თბილისში. ინგლისელი კომიკოსის დაბადებიდან 130 წლის თავისადმი მიძღვნილი ექსპოზიცია დღეს საღამოს 7 საათზე უნდა გაიხსნას. დამთვალიერებელი ტილოებზე რეალური კინოსცენებისა და მხატვრის მიერ წარმოსახული სამყაროს სინთეზი ხილავს, რომელიც ერთდროულად ლოგიკურიცაა და არარეალურიც. ზურაბ წერეთლის ჩარლი ხან ძველი თბილისის ფონზეა გამოსახული, ხანაც კინტოს განუყრელი მეგობარია. 80-მდე ფერწერული ნამუშევრის გარდა მუზეუმში ხელოვანის გრაფიკული ნამუშევრებიც და ქანდაკებებიც გამოიფინება. ექსპოზიციაზე პანტომიმის თეატრის მსახიობები გამოჩნდებიან, რომელთა შორის ჩარლი ჩაპლინის პერსონაჟიც იქნება. პრეზენტაციას მუსიკალურად გააფორმებს სიმებიანი კვარტეტი იბერი, რომელიც ჩაპლინის ფილმებიდან კინომუსიკას ცოცხლად დაუკრავს. გამოფენა მომაში მთელი წლის განმავლობაში დარჩება. მრავალფეროვანი ნამუშევრები აქვს ბატონ ზურას შესრულებული. არის ბოლო წლების პერიოდის ნამუშევრები, არის როგორც ფერწერული ტილოები, ასევე გრაფიკა არის, ქანდაკებაც არის წარდგენილი. 2011 წელს მოსკოვში ბატონ ზურაბ წერეთელს ესწრა დიდი კომიკოსის ჩარლი ჩაპლინის ქალიშვილი ჯერალდინა ჩაპლინი, ცნობილი მსახიობი. და ზუსტად იმ დროს ჰქონდა დახატული ზურაბ წერეთელს ჩარლი ჩაპლინი და მის შვილი ჯერალდინა. რუსეთში შეხედა ძალიან აღფრთოვანი ნამუშევარი და თქვა რომ ამ ნახაზზე ქართულს გევარო. და მართლაც ახლა რომ დაათვალიეროთ ზურაბ წერეთლის ჩარლი ჩაპლინი, რომელიც დახატული აქვს მას, ან გამოძერწილი, მას მიანიჭა ქართული ნიშან-თვისებები. გავლენა იქონია თავის დროზე, როგორც მხატვრის ჩამოყალიბებაში შაგალმა, პიკასომ, დალიმ და შემდეგ. ესეც ეს ხანდახან გამოჩვევის ხოლმე, მაგრამ ეს ყველაფერი არის გადახარშული თვითონ ხელოვანის მიერ და გადმოტანილი ამ ტილოებზე. ახალი ქართული მხატვრული ფილმი უარყოფითი რიცხვები კინოეკრანებზე ოქტომბერში გამოდის. ფილმი საქართველოს, საფრანგეთისა და იტალიის კოპროდუქცია გახლავთ და მასზე რეჟისორმა უტა ბერიამ იმუშავა. მთავარ როლებს სანდრო კალანდაძე, თედო ბექაური, გიორგი ხურცილავა და გაგა შიშინაშვილი ასრულებენ. ფილმის სიუჟეტი რეალურ ისტორიებზე აგებული, გვიამბობს საქართველოს რაგბის კავშირისა და იუნისეფის ერთდროულ პროექტზე, რომლის მიხედვითაც არასრულწლოვანთა სარეაბილიტაციო დაწესებულებაში რაგბის გაკვეთილები დაინერგა. რაგბის თამაშმა არასრულწლოვანთა მენტალობა მთლიანად შეცვალა და კოლონიაში არსებული სტერეოტიპული იერარქია დაანგრია. ფილმი ეროვნული კინოცენტრის მხარდაჭერით მომზადდა, მისი გადაღებები ავჭალის მე-10 სასჯელახსრულებით დაწესებულებაში მიმდინარეობდა. თბილისის საგუნდო მუსიკის მე-9 საერთაშორისო ფესტივალი თბილისის კონსერვატორიის დიდ დარბაზში ანშლაგით დასრულდა გუშინ. დასკვნის საღამოზე მსმენელის წინაშე გორის ქალთა კამერული გუნდი, აფხაზეთის სახელმწიფო საგუნდო კაპელა, ვაჟთა გუნდი მძლევარი და სხვა ქართული მუსიკალური კოლექტივები გამოვიდნენ. მონაწილეობა მიიღეს მიჩიგანის შტატის ალბიონ კოლეჯისა და გერმანიის ქალაქ ლუბეკის კონსერვატორიის სტუდენტთა კამერულმა გუნდებმაც. ფესტივალი თბილისის მერიის ინიციატივით 2011 წლიდან იმართება და საგუნდო მუსიკის განვითარებას ისახავს მიზნად. 9 წლის განმავლობაში ფესტივალის ფარგლებში მსმენელმა 50-მდე, მათ შორის 15 უცხოური გუნდი მოისმინა და გაიცნო.
ეს ფესტივალი არის ძალიან დიდი სტიმული იმისა, რომ საქართველო იყოს ამ კუთხით ერთ-ერთი მოწინავე. ეს არის ზეიმი ნამდვილი, რომელსაც სჭირდება თანადგომა. ეს ფესტივალი გინდა თუ არ გინდა მობილიზაციაში ამყოფებს ხელმძღვანელს, გუნდის წევრს თითოეულს. ყველა ხელმძღვანელი ცდილობს, რომ ყოველ წელიწადს ახალი ნაწარმოებები შესთავაზოს მაყურებელს. გუნდების ხარისხი ძალიან სერიოზულად წლიდან წლამდე იზრდება და ასე გადიან საზღვარგარეთ, იქაც იხვეჭამენ სახელს. ჩვენთვის ეს ძალიან დიდი ბედნიერება. სრული პასუხისგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ იმ ქვეყნებში, სადაც 300-400 წლიანი ტრადიცია და ჩვენ გვაქვს სულ რაღაც 150 წელი უთანაბრდება იმ კლასიკურ გუნდებს, რაც საზღვარგარეთ არის. დღეიდან ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული საარქივო დოკუმენტებისა და აღწერილობების მოძიება ელექტრონული კატალოგის მეშვეობით იქნება შესაძლებელი. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში არქივის ელექტრონული კატალოგის პრეზენტაცია გაიმართა. პროექტის მიზანია მკვლევარებს, სტუდენტებს და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს გაუადვილოს ცენტრში დაცული საარქივო მასალის კვლევა. საძიებო სისტემა მათ საშუალებას მისცემს მარტივად შეარჩიონ საინტერესო დოკუმენტი. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლებმა ამ ეტაპისთვის ბაზაში 500-მდე ერთეული შეიყვანეს. ბაზის გამდივდერბაზე მუშაობა სისტემატურად გაგრძელდება. შეიქმნა ელექტრონული კატალოგის სისტემა, სადაც მკვლევრებს შეუძლიათ უკვე სახელიდან გაუსწორდათ, დროის დაუკარგავად, ნახონ მათ ვისასრული ინფორმაცია, მოძებნონ ესა თუ ის პიროვნება ყველა საარქივო ერთეულში და არა ცალ-ცალკე კატალოგებში. შესაბამისად ეს გაადვილებს კვლევის პროცესს, დაზოგავს მათ დროს და უფრო მეტი დრო ექნებათ იმისათვის, რომ უშუალოდ კვლევის პროცესს მიხედონ და არა, ასე ვთქვათ, მასალის მოძიებას. საარქივო მასალაზე იმდენად დეტალური ინფორმაციას იძლევა აღწერილობა, რომ ძალიან ხშირად არ სჭირდება მეცნიერს ან დაინტერესებულ პირს მოსვლა და გაცნობა. საკმარისია აღწერილობით დაადგინოს, მას სჭირდება თუ არ სჭირდება და შემდეგ კონკრეტულ მასალას გამოიწერს. ეს უკვე საშუალებას მისცემს დისტანციურად გააკეთოს, არა ცენტრში მოვიდეს, არა ბიბლიოთეკაში, სადაც ეს აღწერილობები არის, სადაც გამოცემული შეიძლება იყოს ეს აღწერილობები, არამედ დისტანციურად არა მხოლოდ საქართველოსდან, არამედ საზღვარგარეთიდანაც, იმიტომ რომ მიბმულია ჩვენ საიტზე. თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრში დღეს პრემიერაა რეჟისორ კახაბერ შარტავას სპექტაკლი დიაგნოზი. შტეფან ცვაიგის ნოველის უცნობი ქალის წერილის მიხედვით დაიდგა, თუმცა ახალი პიესა უცნობი ქალის განსხვავებულ ისტორიას გვიამბობს. საპრემიერო სპექტაკლები თბილისშიც იგეგმება, ივლისშიც იგეგმება. ამ ახალ წარმოდგენაზე გენერალური რეპეტიციიდან ანა მახარაძეს სიუჟეტიდან უფრო მეც გავიგებთ ერთად. ფსიქიატრიული კლინიკის პაციენტის გონება წარმოსახვით და არსებულ რეალობას შორისაა მომწყდეული. თავგანწირული სიყვარული, რომლის დაკარგვამ თვითმკვლელობის მცდელობამდე მიიყვანა, მისთვის ერთგვარი დიაგნოზია. მე ჯანმრთელი ვარ. ყველა პაციენტი ამას მეუბნება. დიაგნოზი ერთმოქმედებიანი პიესაა, რომელსაც საფუძვლად შტეფან ცვაიგის ნოველა უცნობი ქალის წერილი უდევს. თუმანიშვილის თეატრის სცენაზე უცნობი ქალის ახალი ისტორია საპრემიერო სპექტაკლში ცოცხლდება. თქვენ ხომ გახსოვთ ეს ყველაფერი?
ახალი პიესა დაწერილი ნინო სატყობელაშვილის მიერ უცნობი ქალი, როგორც ვიცით, შტეფან ცვაიგთან კვდება, ანუ თავს იკლავს. ჩვენ შემთხვევაში არის უფრო გაგრძელება, ეს ქალი მოდის გონს და არის ფსიქიატრიულში. და მთელი ამ ხნის განმავლობაში ფსიქიატრი, ახალგაზრდა ფსიქიატრი მის წერილებს იყენებს მის გამოსაჯამრთებლად. ყოველთვის ცნობილი და უმრავლესობისთვის უსაყვარლესი ნაწარმოებია შტეფან ცვაიგის უცნობი ქალის წერილი და მე თამაშობ ამ უცნობ ქალს. ის რაც აქვს შტეფან ცვაიგს არაფერი არ არის დაკარგული. უბრალოდ ფსიქიატრი და მისი ორი თანაშემწე ამ უადრესატო წერილის დახმარებით ცდილობენ ჩააყენონ გმირი იმ მდგომარეობაში, რომ მან ხელახლა გაიაროს გავლილი ცხოვრება. როგორ ვიგექი მაშინ გარეთ? დიდი ხანია თეატრთან შეხება არ მქონია, რეპეტიციების, სპექტაკლი ასე შემდეგ. ყოველთვის რაღაც დიდი ინტერესი მქონდა რაღაცა ფსიქოლოგი, ფსიქიატრის როლის მიმართ და რაღაცა ნუ ამ ფსიქიატრს აქვს რაღაც თავისი ექსკლუზიური მეთოდი პაციენტთან მიდგომის. სანამ დიაგნოზი თეატრის რეპერტუარში მოხდებოდა, ის სადიპლომო ნამუშევრის სახით ახალგაზრდა რეჟისორის ერთგვარ შემოქმედებით განაცხადად იქცა. ახალ სცენაზე კი სპექტაკლმა განახლებული სამსახიობო შემადგენლობით გადაინაცვლა. პიესის დრამატულ ხასსა და განწყობას გიორგი ლაღიძის მიერ სპეციალურად ამ სპექტაკლისთვის დაწერილი მუსიკალური კომპოზიციები აძლიერებს. ფოტოგრაფი იმუშავებს სცენაზე, პარტერიდანაც და ხელი არ შეგეშალოთ ამას. წინაღობაში მხვდა მეგობრებისგან, რომ ფსიქიატრი ახალგაზრდა და დიახ მე ვამბობ, რომ ფსიქიატრი უნდა იყოს ახალგაზრდა, ახალი იდეებით, ახალი მეთოდებით და სწორედაც რომ სავარაუდოდ ესეთი ახალგაზრდა ფსიქიატრი წავიდოდა იმ რისკზე, რომელ რისკსაც მივდივართ ჩვენ. როგორი დასასრული ექნება უცნობი ქალის ისტორიის ახალ ინტერპრეტაციას მაყურებელი დღეს მიხეილ თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრის სცენაზე იხილავს. რეკლამის შემდეგ ჩვენ კონსტანტინე ვარდელს ვიხსენებთ, ასევე ვიმოგზაურებთ ძველი გაზეთების ფურცლებზე და რაც მთავარია, შემოგთავაზებთ ჩვენს კულინარიულ რუბრიკას, საიდანაც ვაკაჭი ხიდაშელი თქვენთან ერთად დაადგენს მეგრული სამზარეულოს ახალ საფირმო სტანდარტს. ეს ყველაფერი მოხდება რეკლამის შემდეგ ტელეკომპანია პირველზე, არ გადართთ. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ მუშაობას. ძველი ეგვიპტური ცივილიზაციის კავშირი კავკასიასთან ყოველთვის იყო და დღემდე არის განხილვის თემა ისტორიკოსებსა და მკვლევარებში. საკითხი კვლავ გააქტიურდა მას შემდეგ, რაც ციურიხის გენეალოგიურ კვლევით ცენტრის ბიოლოგებმა ფარაონ ტუტანხამონის დნმ-ის კვლევის შედეგები გაასაჯაროეს, რითაც ყველაზე მაღალი გენეტიკური კავშირი სწორედ კავკასიელებთან გამოიკვეთა. 1926 წელს ინგლისში გამოიცა ეგვიპტოლოგიის ორტომეული, სწორედ ამის შესახებ ატყობინებს ქართულ მკითხველს გაზეთი ახალი საქართველო. ინგლისში გამოუციათ ეგვიპტოლოგ ფლინდერს პეტრის ნაშრომი ისტორიამდელი ეგვიპტე და კავკასია, რომელშიც იგი ამტკიცებს, რომ ეგვიპტური კულტურა სათავეს კავკასიიდან იღებს, რამე თუ სწორედ კავკასიიდან შევიდნენ დინასტიამდელ ეპოქაში ადამიანები ეგვიპტის ტერიტორიაზე, წერს 1921 წლის ქართული გაზეთი. ზაფხულის მოახლოება მე-20 საუკუნის ქართულ პრესაში სარეკლამო განცხადებებსაც იტყობინება. სასახლის ქუჩაზე მდებარე ბარ-რესტორანი კაფე პარიზი თბილისელებს თავისი საზაფხულო უპირატესობის შესახებ ატყობინებს, რითაც იგი თურმე თბილისის სხვა ბარ-რესტორნების შორის საკმაოდ გამორჩეული ყოფილა. თუ რა გამოარჩევდა მას ამ ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნა ადგილს მე-20 საუკუნის თბილისში, ნახოთ 1917 წლის ჟურნალში თეატრი და ცხოვრება გამოქვეყნებული სარეკლამო განცხადებიდან. საიდანაც ვკითხულობთ, ერთ რესტორან კაფე პარიზ საზაფხულოდ აქვს ბაღი, სადაც სუფთა ჰაერზე შეიძლება საუზმის, სადილის და ვახშმის მირთმევა. არის ცალკე ფანჩატურები და კაბინეტებიც. წერდა ყოველკვირეული თეატრალურ-ლიტერატურული ჟურნალი 102 წლის წინ იოსებ იმედაშვილის რედაქტორობით.
თუ კი დღეს დიდობის მოედნის ხსენებაზე სამგზავრო მარშრუტებითა და ავტობუსებით გადაჭედილი სადგური გვახსენდება, მე-19 საუკუნეში ამ ადგილას თურმე სახალხო სანახაობები ეწყობოდა. 1891 წელს მოედნიდან საჰაერო ბურთი აიღებდა სტარტს. სწორედ ამ ინოვაციური საფრენი აპარატის სატესტო ჩვენებაზე იწვევს გაზეთი ივერია თავის კითხვის განცხადებაში. დღეს 4-ის ნახევარზე მოედანზე აეროსტატთ აფრინდება August Godroni. წერს ილიას დროინდელი ივერია 1891 წლის თბილისზე. შეგახსენებთ ძველი გაზეთების სამყაროში მოგზაურობის საშუალებას ჩვენ გვაძლევს ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული მატიანე, რისთვისაც ბიბლიოთეკას მადლობას ვუხდით. ჩვენი დეგუსტატორი ბორბლებზე ვაკაჭი ხიდაშელი ამჯერად მეგრული სამზარეულოს განსაკუთრებულ გემოს ეზიარა. შეიტყვეთ საფირმო კერძების მომზადების საიდუმლოებები ჩვენს ყველაზე გემრიელ რუბრიკაში რა გვაქვს საფირმო. როგორც იქნა მოვედით კაფე, რესტორან, სასადილო ოჩამჩილეში. და ნახოთ რას გვიმზადებენ, რა აქვს საფირმო. სულ 15 წელია აქ ბელიაშვილზე გადმოვიდნენ და აი ამ პატარა რესტორან კაფეს ამუშავებენ და ამუშავებენ ძალიან დიდი წარმატებით და ხალხი არის აურაცხელად ბევრი. ნახოთ ერთი მათაც გავესაუბრები, რას მიირთმევენ. აუმარჯოს საზოგადოებას, გაგიმარჯოს. გვერდმა შეგარგოთ. რა გაქვთ შეკვეცილი საფირმო კერძი, რას მიირთმევთ? Аксაცივი გვაქვს, ხარჯო გვაქვს. რა თქმა უნდა. ხომი და სურგული. ხშირად სტუმრობთ ხოლმე აქ? ყოველდღე დავდივარ. კვირაში 15-20-ზე დაგაგება. ყოველდღე. მართლა? ჯერ ისედულა დავდივარ. და გემრიელი, მეც გემრიელი. ესე იგი რეკომენდაცია რას გაუწევთ, რომ რა შეუკვეთო ეხლა მე? აფერი ახლები აქვს. რასაც შეუკვეთა ყველაფერი გემრიელი. ახალი ან მეგრულები ესენი მე ეხლა ოჩამჩილესთან რაც ასოცირდება მეგრული ესე იგი გებჟალია შეუკვეთავ და ხარჩოს და საცივი. საცივი, ელარჯი, ღომი. აი ელარჯი მაინტერესებს როგორ აკეთებენ. კარგით, ხელს არ შეგიშლით. დიდი მადლობა რჩევისთვის. ნახვამდის. ეხლა ვიმყოფებით ჩვენ კაფე, რესტორან ოჩამჩილის სამზარეულოში, სადაც გაგვიმასპინძლება ალბათონის შორენა მოგიმზადებს ერთ-ერთ საფირმო კერძს. ეს არის გებჟალია და მე უკვე ხედავ რა თქვენ გაქვთ მომზადებული ეს ყველაფერი და დავწყოთ ეხლა შორენა. ყველი მეგრული. რა თქმა უნდა. რა დაიწერლება. ეხლა უნდა გადავიტანოთ სა. დუღარი ადუღებულ წყალში, ხო? ცოტა მარილი, საგეჭი რეზინივით გახდა. ანუ ჟივაჭკას რო ეძახია ბავშვები. ეს გადმოვიღოთ, ხო, ეს მასა. ჩადნა მთელი ყველი. უკვე ნერწყვები მომდის, შორენა. და სასწაულს აკეთებ უკვე ვატყო. ერთიანი მასად გავაერთიეთ ეს ნაჭრები, ესე იგი გავავწერეთ. მერე ეს არის პიტნის აჯიკა. ესე იგი ამაში არის წიწაკა, პიტნა და ცოტა კინძი. და კინძიც. თელ საქართველოში მაინც მეგრელებს უნდა ვთქვა, რომ განსაკუთრებული კერძები აქვს. გაჯერებული აქვს სუნელებით, მწვანილებით, სხვადასხვანაირი სუნებით. არც ისეთი რთული არ ყოფილა თუ გაქვს ეს ყველაფერი მომზადებული უკვე. სოფლის მაწონი ოჯახისა. უფრო შეთხევდეს, ხო? ესეც პატარ-პატარა ნაჭრება, ხო? გაუ, რა მაგარი სუნია, რა მარტივია და მართლა არ მინახია ესეთი უცხოელ გაკეთებული. საერთოდ არ მაქვს ნანახი მე, როგორ კეთდება გებჟალია, თუმცა ძალიან ხშირად მიმირთმევია და უგემრიელესი კერძია. ესე იგი, ჩვენ გებჟალია დავამზადეთ, დავასვენეთ მაცივარში, წავიდეს, დაგველოდოს და წავიდეთ ელარჯზე და ცოტა მოვამზადოთ ერთი როგორ კეთდება, ვნახოთ. მანდ არის ჩვეულებრივი ღომი. და ეს ღომი გადმოდის პატარა ჯამში. ჩვეულებრივი. მე გვაქვს ამზადებული ყველი. ყველი? ეს რა ყველია? ეს არის უკვე სულგუნი ყველი. სულგუნი. უმარილო, რბილი ყველი, იმენა ელარჯისთვის. ამაში იქნება ეს დაკარებული ყველი. მთელი ამის მუღამი არის რომ კარგად ავზილო. ელარჯი პირდაპირ ქართულ რამეს რას ნიშნავს? Large, medium, small. გაწერო, სოლო გაწერო.
ესე კაი ვითომ მარტი, მაგრამ კაი საწვალებელი კია რა. წელე და იყავი. მოვიდეს და წელოს, ვის უნდა ელარჯი? ცხელია თორე გავსინჯავდი. ჩანგალია. მოიცადე. ჩანგალი. ხოდა ესე გავსინჯავ ერთი რა გააკეთო, გაწელოს. Bravo, შორა. ვაიმე, აქამდე ვერ გავწყვიტე. პატარა ტიპი მინდა, კუჩში რომ ეს გადაჭრას. მეთქი, ვაიმე, ხელი არ მყოფნის. და ნახე. ეს არის მთავარი ამაში, მთელი მუღამი რა. აკაულია. ევროპელები ამბობენ რა იტალიური პიცაა. ნახე რა როგორი სიმსუყით ჩავდევით აქ მთელი ყველი და პიცა არა ის. გაჩენილი რაღაცეებით ვაკეთებენ რა. ის მორჩა, ეს მე დააყარა შეწვა. აი, მაგი როგორ და გადაიტანო, ეგ არის სირთულე. მეთქი ხა ან აი დაგეკუჭებოდა რა. პროფესიონალს რა უნდა დაეკუჭოს. ეს რა არის? ეს არის კვერცხი და ყველი ერთმანეთში არის. აუ ეს ზემოდან წავიდა. აგვიღეთ ღუმელი. ამას გაძლება რა. არაჩვეულებრივ გემო. ხალე ცხიმიც ყველაფერი ყველი არაჩვეულებრივ სომი ფაფუკი და ეს დნება. მინდა გითხრათ რომ მართლა გამოირჩევა საქართველოს ეს კუთხე მეგრული სამზარეულო უგემრიელესი იყო ეს ელარჯიც და ყველაფერი და არასოდეს დაგავიწყდეთ რომ უკეთოთ საფილმო ერთზი. აი ესე უნდა დასვათ გითხრათ რა გაქვს საფილმო. კარგი იყო? წავედი. გასული საუკუნის 60-იანი წლებიდან კონსტანტინე ვარდელი საქართველოს სახელმწიფო სიმებიანი კვარტეტის უცვლელი წევრი გახლდათ. ვირტუოზი მუსიკოსის სახელი მან თამაზ ბათიაშვილთან, ნოდარ ჟვანიასთან და ოთარ ჩუბინიშვილთან ერთად გაინაწილა. ასაკობრივი სხვაობის მიუხედავად 4 მუსიკოსის მეგობრობა ჯერ კიდევ ნიჭიერ აწლეთში დაიწყო, მალე კი მათ ცნობილი ჩელისტის გიორგი ბარნაბიშვილის ხელმძღვანელობით სახელმწიფო კვარტეტის სტატუსი მიიღეს. 1973 წლიდან ბუდაპეშტის ლეო ვაინერის სახელობის კვარტეტების საერთაშორისო კონკურსის ლაურეატობიდან კვარტეტის კიდევ უფრო დატვირთული შემოქმედებითი ცხოვრება დაიწყო. შემდეგ იყო გერმანიის პერიოდი და ბოლოს 2006 წლიდან ისევ საქართველო. სწორედ ამ პერიოდიდან იწყება კოტე ვარდელის პედაგოგიური მოღვაწეობა. კონსერვატორია და ბევრი მოწაფე მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში აღსანიშნავია, რომ სპეციალურად კვარტეტისთვის იწერებოდა სულხან ცინცაძის, სულხან ნასიძის, ნოდარ გაბუნიას, იოსებ ბარნაბიშვილის, ვაჟა აზარაშვილის, გია ყანჩელის თხზულებები. ამიტომაც კვარტეტი მუდმივად მდიდარი სასიმსრულებლო რეპერტუარით გამოირჩეოდა. მაშინ აი ახალგაზრდა რო ვიყავი, შეიძლება უფრო ნაჩქარები იყო რაღაცეები, რაღაც აფორიაკებული რაღაცა და ეხლა უფრო დინჯად, უფრო აი კლასიკისთვის უფრო მზათა ვარ, მე მგონი. დღეს ევგენი მიქელაძის სახელობის საქართველოს ეროვნული მუსიკალური ცენტრი და ნიკოლოზ რაჭველი კონსერვატორიაში კონსტანტინე ვარდელის 80 წლის საიუბილეო კონცერტს გამართავს, სადაც მაესტრო ვარდელის მოწაფეები და მისი ქალიშვილი პიანისტი ირინა ვარდელი მიიღებენ მონაწილეობას. დღეს კოტე ვარდელს ვიხსენებთ ნოდარ ჟვანიასთან ერთად, კონსერვატორიის პროფესორი, საქართველოს სახელმწიფო სიმებიანი კვარტეტის წევრი და კოტე ვარდელის მეგობარი ბატონი ნოდარი უკვე შემოგვიერთდა. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოხვედით
ყველაფრით რაც მე მგონი გახსენებთ თქვენს ასეთ დიდი ხნის და ძალიან საყვარელ მეგობარს ბატონ კონსტანტინე ვარდელს. დღეს სწორედ მას ვიხსენებთ, ეს რა ალბომებია რო ამიხსნათ ბატონო და იცით 8 დისკი. მე აღმომაჩნდა ეს ორგანიზატორული ნიჭი და ვაგროვებდი თანაც ყველაფერი მქონდა. და გადავწყვით ჯერ გამოუშვით წიგნი, მე გავაკეთეთ ფილმი გადაიღო ია საკანდელიძემ. ლევან ადამიანი ეს არის საოცარი არაჩვეულებრივი ფილმი. პირველი ფილმი დიმა პათიაშვილის გაკეთებული იყო და ეხლა დავაგვირგვინე ალბომით. 8 CD-ია ალბომში თითქმის ძალიან შთამბეჭდავი კრებულია. ნამდვილად ვახტანგ და მხატვრებს გავაფორმე, ვახტანგ და ლევან გაბუნიამ გააფორმა ეს ჩვენი თაშუს ვახტანგ გაბუნიას აქვს ძალიან კარგი ნახატი თქვენს კვარტეტზე, ხო? დიახ, აი აგერ არის სწორად კი. და რა არის შესული ამ 8 ამ 8-ში არის ესე იგი თითქმის ქართული, ნუ ყველაფერს ვერ ჩავატევდით, ამიტომ ცინცაძე, ნასიც, ქართველები თითქმის ყველა, გია ყანჩელი, შნიტკეს პრემიერა, რომელიც ნოდარ გაბუნიასთან ერთად აქ კონსერვატორიის დარბაზში თვითონ ალფრედი აქ იყო, ისე რომ პირველი შემსრულებელი ჩვენა ვართ. ბეთჰოვენი, მოცარტი, შუბერტი, ბარტოკი, რა ვიცი, ნუ ძალიან ბევრი საინტერესო პროგრამა შევიდა. ჩვენ ახლა ვიხსენებთ ადამიანს, რომელმაც 9 საუკუნეზე მეტი გაატარა თქვენთან ერთად. უდიდეს შემოქმედებით წვაში, იმიტომ რომ ეს იყო კვარტეტი, თითით საჩვენებელი კოლექტივი ჩვენთვის, ქართველებისთვის, საამაყო კვარტეტი, რომელიც ჩვენ მოვასწარით და უკვე მაყურებელს შევახსენეთ, რამხელა ღვაწლი აქვს, რამხელა გამოცდილება და რამხელა სიყვარული, რომ დათქვით. კვარტეტმა უნდა იარსებოს. რაც არ უნდა მომხდარიყო, თქვენ გქონდათ ასეთი შეთანხმება ერთმანეთში. და კვარტეტი დღესაც აგრძელებს უკვე 2 წელიწადია ბატონი კონსტანტინეს გარეშე მოღვაწეობას. იცით რა, ალბათ მისი სახელის უკრავს საყოველთაოდ. ის გარდა რომ კვარტეტი ერთად უკრავდით, ჩვენ მეგობრები ვიყავით და ვართ, რა თქმა უნდა. არაჩვეულებრივი კეიფი შეგვიძლია სიმღერაც, რა თქმა უნდა. ნუ ეს ტრაგიკული შემთხვევა თავზე დაგვატყობს, არავინ არ ველოდით ასეთ ამბავს. ესეთ კარგ ფორმაში კონცერტის მეცემას ვაპირებდით უკვე საშა კორსანტიასთან და აი მანანა დოიჯაშვილის ცნობილი ფესტივალის საახალწლო შეხვედრები უნდა დაგვეკრა და აი მოხდა რაღაც რამდენიმე ეს თვით ადრე რომ ბატონ კოტეს არ მინდა კოციკას, ჩვენი კოციკას აი ეს დაემართა. მთელი ცხოვრება გატარებული გვაქვს, ხუმრობდით ხოლმე, ოჯახში არ ყოფილვართ, იმდენხანს რამდენხანსაც ერთად ვიყავით. ამის მიღწევა, რასაც ჩვენ მივახციეთ, ეს ისე არ ხდება. ყოველდღიური, საკმაოდ ისეთი დატვირთული შრომით მივახციეთ ჩვენ ამას და ამიტომაც გავითქვით არა მარტო აქ თემსოფლიოში ხო ტრაბახად არ ჩავამართვათ. და რასიც იყო ჩვენ უკვე მოვყევით თქვენი საგასტროლო ტურნეები იყო საკმაოდ ფართო მასშტაბის. მე მინდა ახლა მანანა დოიჯაშვილი ახსენეთ, არ დაგავიწყდეთ რა სამბობთ. ამ ფილმში, რომელიც ახლა რომლის დაწყვეტებსაც ჩვენ ვიშველიებთ დღეს კონსტანტინე ვარდელის გასახსენებლად, ავტორი ია საკანდელიძე, რეჟისორი კი ლევან ადამიანი, მანანა დოიჯაშვილი იხსენებს ასეთ რამეს. მე ამოვწერე ეს მისი სიტყვა. 4 უმაღლესი რანგის მუსიკოსი. 4 ძალიან გამოკვეთილი ინდივიდუალურობის მქონე მუსიკოსი, 4 სრულიად განსხვავებული პიროვნება და 1 არაჩვეულებრივი მუსიკალური კოლექტივი. მე ხა ეს შეფასება დარჩეს, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მინდა გაიხსენოთ თქვენი მეგობრობის ისტორიები, იმიტომ რომ ესე იშვიათია, იცით, მოგეხსენებათ კოლექტივის ერთიანობა და მთლიანობა ძალიან რთულად მისაღწევია და ალბათ ძალიან ეხმარება ის, რომ თქვენ ოჯახებით მეგობრობდით, ერთად სწავლობდით ჯერ კიდევ 10 წლებში, მთელი ცხოვრება მოდიოდით ერთად. რა იყო თქვენთვის კოციკა? იმის გარდა რომ ის იყო საოცარი მუსიკოსი, ძალიან ესეთი იუმორით დაჯილდოებული ადამიანი, მე მქონდა პირადად ბედნიერება მასთან ურთიერთობისა და ჩვენ ბორჯომის კომპოზიტორების სახლში შევხვედრი ვარ ზაფხულობით ჩემს ბავშვობაში ერთმანეთს. თქვენ როგორ დაგამახსოვდებათ კონსტანტინე ვარდელი? ჩვენს უგვახსოვს და
ძალიან ნიჭიერი კაცი იყო, იმის გარდა არაჩვენს საოცრად უკრავდა და უკრავდა ნებისმიერ მუსიკას, არაჩვეულებრივი სოლისტი იყო. ამის გარდა თვითონ პიროვნება იყო არაჩვეულებრივად თბილი, ყურადღებიანი და გავიზარდეთ რა შევიზარდეთ ერთმანეთთან. ხანდახან ხოლმე ისე დიდხანს ვიყავით გასტროლებზე, რომ სახლში რო ჩამოვდიოდი ჩემცოლს კვარტეტის წევრების სახელებს უცხახდი ხოლმე ჩვენცემ, რომ შეზრდილებივით ვიყავით, ანუ თვითონ ადამიანი არაჩვეულებრივი იყო იმით, რომ ჯერტი გიждდებოდა ინსტრუმენტზე თავის საქმეზე და გამორჩეული იყო. პირველი ვიოლინო უნდა იყოს გამორჩეული, ლიდერი იყო, იცით? მე ყველა ძალიან კაი მუსიკა, მაგრამ წამყვანი იყო. ეს ყველას არა აქვს. შეიძლება იყოს არაჩვეულებრივი მევიოლინე, არაჩვეულებრივი მუსიკოსი, მაგრამ არ შეგეძლოს წაყვანა. ამას ეს ყველაფერი ქონდა და ესე მიყავდა ესე ჩვენი კვარტეტი და მის გვერდზე ისე თავისუფლ, ისე კარგად გძნობდით თავს, რომ ერთი გამოხედვა იყო საჭირო, რომ გაგვეკეთებია ის, ჩვენ ხო არიან კვარტეტები, ვინც ვარჯიშობენ და ვარჯიშით გადიან სცენაზე. ეს ქალბატონმა ელისო ვირსალაძე მას გითხრა, რომ თქვენ გაქვთ ეს ისე, რომ სცენაზე შეგიძლიათ მუსიცირება, მართლაც. სცენაზე გამოვდიოდით და რასაც აკეთებდა, რაც გვინდოდა რომელიმეს ერთი ორგანიზმივით უცბად ვაკეთებდით ამას სცენაზე. ნუ საოცარი ბიჭი იყო, ძალიან დაგვაკლდეს სიტყვებით ვერ გამოხატავ ამას, ძალიან მიჭირს სიტყვებით გამოხატვა, მაგრამ ერთია რომ ის ყოველთვის დარჩება. ეს ყველაფერი რაც გაკეთდა, ეს წიგნი, ეს ფილმები, ეს ალბომი, ეს ყველაფერი უკტავს გახდის ჩვენ კვარტეტს და მინდა ხაზი გაუსვა ბატონ გოდეს, იმიტომ რომ მისი დაკვრა იყო რაღაც. იცით რა, ძალიან ენაკვირვატიანი კაცი იყო, ხშირად ხუმრობდა და არ ვიცი, რამდენად შეუდა მას მაგალითად ასეთი სახუმარო გადაძახილები სცენაზე გასვლის წინ. აი, ხო არის ხო, მე ცოტა ძნელია დაიწყო სახე და გააგრძელო ჩვეულებრივად. გასტროლებზე რო დადიხარ, ბევრი კურიოზები ხდება, ну რა თქმა უნდა, ყველაფერს წიგნში შეტანა და ეს არ გამოდის, მაგრამ როგორ არა, მაგალითად სულხან ცინცაძის საიუბილეო 50 წელი შეუსრულდა სულხან ცინცაძე და გადავწყვიტეთ, რომ საქართველოს ფარგლებში წავსულიყავით და ну ისეთი პურმარილები იყო და კონცერტი და სამტრედიაში ვართ და უკრავდით სულხანის პიესებს, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი პიესა მაგას აქვს სხვადასხვა ქვეყნებიდან, ჩეხური, ტიბეტური. აი ტიბეტურსაც უკრავდით, ჩინურსაც. ხო და ასე შეხედვარ და კოზიკა უყურებს ახლა სულხანს. უნდა რომ რაღაც იხუმროს, ხო და გამოხედას და ესეუნება. სულხან. ნაო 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 ნაო, იმანუცა თვითონ ჩინურა და ჩვენს სცენიდან პირდაპირ. აი ესეთი რაღაცეები. ადვილი იყო მე გაგრძელება ესეთი ხომ. ნუ ახლა ჩვენ უკვე შეზრდილები ვართ სცენაზე, სცენის პრობლემა არ აქვს ჩვენ. იცით რა, ჩვენ დღეს მინდა მაყურებელმა იცოდეს, რომ კონსტანტინე ვარდელის ამ ღონისძიების შესახებ მე პირველად გავიგე ნიკოლოზ რაჭველის პოსტიდან, რომელიც მან სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა, სადაც ის წერს, რომ ჩვენ ხშირად ვიხდიდით ერთად დაბადების დღეებსო, იმიტომ რომ დღეს 15 მაისს ნიკოლოზ რაჭველის დაბადების დღესა და მე მინდა მიულოცო მას და უსრო ახალი შემოქმედებითი წარმატებები მთელი გულით და ხშირად გადაგვიხდია კიდევაც ერთად დაბადების დღეო და ტორტიც კი გაიხსენა, სადაც ბატონი კონსტანტინე 70 წლის გახდა, ნიკოლოზი 30-ის და ერთად 100 სანთელი ჩაურჩიოთ და კარგადაც უხალისიათ ამ თემაზე. სიმბოლურია, რომ დღეს სწორედ ნიკოლოზ რაჭველი ამ საიუბილეო საღამოს თავის ორკესტრთან ერთად კონსტანტინე ვარდელს გაიხსენებს. მე აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენი ჭერთა აწლედზე, რომელმაც მთელი თაობები აღზარდა ჩვენ ქვეყნის საამაყოდ. დღეს ამ აწლედის ხელმძღვანელი დირექტორი თქვენ ბრძანდებით. ძალიან აქტიური ახლა თქვენთან ცხოვრება. 85 წელს ითვლის თუ არ მეშლება, ხო? სასწავლებელი. 85 წელს ითვლის. იცით რა, ესეც კოტესთან არის დაკავშირებული. კოტე თავისი ცხოვრების დიდი ნაწილი პედაგოგიურ მოღვაწეობას მიუძღვნა.
აქედან 10 წლს 100 წლისთვის არასდროს არ უღალატია და მისი მოსწავლეები მთელ სოფლიოში არიან გაბნეულები და არაჩვეულებრივი სკოლა შექმნა მან და სკოლა ქონდა და მთელი კვარტეტი ნიჭიერ 10 წლშია მე ამით ვამაყობ რა თქმა უნდა იმიტომ რომ ბავშვებიც მონდომებულები არიან და ეხლა ამდენი ცოდნა მართლა მთელი ამ 50 წლის განმავლობაში ხომ და სადღაც ხომ და გადმოაფრთხილო. რა თქმა უნდა, გაუზიარო. გაუზიარო და ამიტომ ბავშვებიც ისე არაჩვეულებრივია. მე ნიჭიერ 10 წლებზე ამიტომ ეხლა ესე იგი არ არის კონცერტი, არ არის ფესტივალი, რომ ჩვენი ბავშვები არ მონაწილეობდნენ. აი ეხლა ხან გუშინ წინ ჩამოვედით სწორედ ქუთაისში და ბათუმში ქონდა კონცერტი. ქუთაისში და ბათუმში ქონდა კონცერტი აღდგომიდან ამაღლებამდე იანო ალიბეგაშვილის ორგანიზატორობით და იქ დაუკრა ჩვენმა ორკესტრმა გაუკეთა აკომპანიმენტი იანო ალიბეგაშვილი ეს იყო რაღაცა საოცრება და ძალიან ბევრი აი ახლა გუშინ გამოსაშვების აღამო მქონდა გიორგი გიგაშვილი გეგეჭკორი სანდრო დავით ხრიკული ну ეს რაღაც საოცარი ბავშვები არიან რომლებიც გიგაშვილმა ეხლა ხან რამდენიმე ერთი კვირის თუ ორი კვირის სიკვდილი კი ჩვენ გავაშუქეთ ეს წარმატება და რომელი ერთი თქვა უკვე არ ვიცი შეიძლება გამომრჩეს რაღაცა ბავშვები მონდომებულები უკრავენ 23-ში კონცერტი გვაქვს ხვალ კონცერტია კონსერვატორიის დიდარბაში სულ ყველაფერი მე მიხარია ძალიან რომ 10 წლებში ასე დუხს ცხოვრება სადაც თქვენ გახართ სათავეში ამ ძალიან დიდი ისტორიის მქონე სასწავლებლოს რომელსაც ბევრი საამაყო ჩვენთვის მუსიკოსი გამოუშვა რომ და ეს მუსიკოსები არა მარტო ჩვენი მასშტაბით არამედ მთელი მსოფლიო მასშტაბით ასახელებენ ჩვენს ქვეყანას მე მინდა მთელი გულით გისურვოთ წარმატება და დღეს მე გრძნობ რომ ეს საღამო არ იქნება ადვილი მისი თავარი გმირის კონსტანტინე ვარდელის გარეშე მაგრამ ვფიქრობ მაყურებელი ძალიან ისიამოვნებს მისი მოწაფეების გაცნობით და მის ქალიშვილთან შეხვედრით. ერთი თუ შეიძლება ვიტყვი რომ მიღება გვაქვს ჩვენ 30 მაისამდე არის საბუთების შეტანა ნიჭიერ 10 წელში სწავლა უფასოა და უკვე ივნისის დასაწყისში იქნება გამოცდები. მისაღები გამოცდები როგორც ყოველთვის კონკურსია ჩვენთან ძალიან კარგი და ისევე იწყება ახალი თაობა, ახალი გენიოსები, ახალი ნიჭიერი ხალხის, ახალი ვირტუოზების გამო. დიდი მადლობა ნოდარ ჟვანიას ვემშვიდობებით იმისთვის რომ მოვლენების შუაგულში დღის ამბებთან გადავინაცვლოთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ახალ ამბებს მოკლე 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. გადადგეს საოლქო კომისიის თავმჯდომარე მირანდა მესხი ამოთხოვნით ამ წუთებში ზუგდიდში საოლქო საარჩევნო კომისიასთან ადგილობრივები იკრიბებიან. იქ იმყოფებიან ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, რომლებიც ამბობენ, რომ CSKO-ს და ხელისუფლებას არჩევნების გაყალბების საშუალებას არ მისცემენ. რა ხდება ადგილზე ლიკა ჯანყარაშვილი ისაუბრებს ზუგდიდიდან პირდაპირ ეთერში. ახალ კადრში ხედავთ, რომ 67-ში საოლქო საარჩევნო კომისიასთან შეკრებილები არიან ზუგდიდის მოსახლეობა, რომლებსაც მიმართავენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები. მთავარი მოთხოვნა აქ შეკრებილი ადამიანების და ამ აქციის არის ის, რომ საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე მირანდა მესხი გადადგეს და ამასთანავე ყველა პირი, რომელიც ჩართულია შესაძლოა არჩევნების გაყალბებაში, მიეცეს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაში. თავად მირანდა მესხი უარყოფს ამ ბრალდებებს და ამბობს რომ მან იმოქმედა ყველა შესაბამისი კანონის მიხედვით და ამასთანავე მირანდა მესხი განმარტავს რომ მისი აზრით ეს იყო მოწყობილი პროვოკაცია ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. მირანდა მესხი დაწყებული საშანდერის საპრეზიდენტო არჩევნებიდან დღემდე უარყოფს ყველაფერს, მაგრამ ყველა არჩევნებს აყალბებს. მირანდა მესხი უნდა დაისაჯოს ადამიანი, რომელმაც ეს ქმედება ჩაედინა, ეს უნდა აუცილებლად გადადგეს. არ გადააყენებს ეს ხელისუფლება, გადავაყენებთ ჩვენ და ყველა ადამიანს, ვინც მერის არჩევნებში შეეცდება არჩევნები გააყალბოს, მიეცემა აუცილებლად სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა. სისხლის სამართლის დანაშაული თუ არის, ეს არის პროკურატურის და მათი გამოსაძიებელი საქმე. კანონი არ დამირღვევია. ეს იყო დადგმული შოუ. საოლქო საარჩევნო კომისიებში ახლა მიმდინარეობს დარეკვები და ხელმძღვანელი პირების მიერ უკან მოbrunდება უბნის ბეჭედი და რეგისტრატორი. გამოიცვლება მხოლოდ რეგისტრატორის ბეჭდები.
საარჩევნო კომისიასთან აქცია გრძელდება და აღშახრებელი მოსახლეობა და ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ითხოვენ, რომ საალკო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გადადგეს და მიეცეს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაში. ზუგდიდიდან პირდაპირ ეთერში ლიკა ჯანყარაშვილი საუბრობდა. ზუგდიდის 67-და საალკო საარჩევნო კომისიაში კანონდარღვევას ადგილი არ ქონია, ასე გამოიხმაურა თამარჯვანიას უწყება სამეგრელოში განვითარებულ მოვლენებს. ცესკომ ოპოზიციის მოთხოვნა არ დააკმაყოფილა მირანდა მესხის გადაყენების თაობაზე. ცესკოში ამბობენ, რომ საალკო საარჩევნო კომისია საუბნო საარჩევნო კომისიებს შესაბამის ინვენტარს და დოკუმენტაციას კანონის მოთხოვნების სრული დაცვით გადასცემს. გაკეთდა განცხადებები, რომ საალკო საარჩევნო კომისიის მხრიდან ადგილი ჰქონდა კანონის მოთხოვნების დარღვევას, რაც არანაირად არ შეესაბამება სიმართლეს. ზუგდიდის საალკო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ მიიღო გადაწყვეტილება სამაგიდოსიების და ბეჭდების უკან საალკო საარჩევნო კომისიაში დაბრუნებისა და მოგვიანებით ბიულეტენებთან ერთად გადაცემის შესახებ. ცენტრალური საარჩევნო კომისია ზუგდიდის ოლქში საუბნო საარჩევნო კომისიების რეგისტრატორების ბეჭდებს მთლიანად შეცვლის. ზუგდიდში განვითარებულ მოვლენებს აკვირდებიან არასამთავრობო ორგანიზაციები, ისინი მოუწოდებენ ქართულ ოცნებას, რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს ძალადობის ფაქტების გამოძიება, რათა ქვეყნის რეპუტაციას გამოუსწორებელი ზიანი არ მიადგეს. პრინციპულად მნიშვნელოვანია სამართალდამცავმა ორგანოებმა დაამტკიცონ საზოგადოებას, რომ ისინი არ მოქმედებენ პოლიტიკური მიზანშეწონილობით, ისინი არ არიან რომელიმე ერთი კანდიდატის მხარდაჭერები და მათი რეაგირება არის ძალიან მკაცრი და მყისიერი ყველა ძალადობის გამოვლენებაზე. გუშინ რაც ვნახეთ, ეს იყო არა მარტო პოლიტიკური თვალსაზრისით კონკრეტულ კანდიდატზე თავდასხმა, არამედ ასევე იყო თავდასხმა თავისუფალ მედიაზე, რაც ცალკე დანაშაულს წარმოადგენს, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ სამართალდამცავი ორგანოების რეაგირება ისეთივე სწრაფი, მყისიერი და ეფექტურია, როგორც ეს ხდება სხვა შემთხვევებში. ჩვენ ვიხილეთ ძალადობრივი ქმედებები ერთ-ერთი პოლიტიკური სუბიექტის მიმართ, ასევე ხელშეშლა ჟურნალისტის პროფესიულ საქმიანობაში, რაც არ მეტყველებს კარგად წინასაარჩევნო გარემოზე, ამავე დროს მმართველი პარტია იყენებს სოციალურ ქსელებს იმისთვის, რომ თქვა სხვადასხვა ყალბი პროფილებით მოახდინოს ოპონენტების დემონიზება, არერთი ჯგუფი არის შექმნილი და მთლიანობაში ეს ქმნის არაჯანსაღ გარემოს. ქართული ოცნება ზუგდიდში მეორე ტურს გამორიცხავს. მმართველ გუნდში დარწმუნებულები არიან, რომ 19 მაისს დიდი უპირატესობით გაიმარჯვებენ. ხელისუფლება ოპოზიციას პროვოკაციების მოწყობაში ადანაშაულებს. როგორც ჩანს, ეს რამდენიმე დღე დაძაბული იქნება ზუგდიდში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის იმით განპირობებული, რომ ჩვენი კანდიდატს აქვს საკმაოდ დიდი უპირატესობა და ინფორმაციაც ჩვენ გვაქვს. შანსიც აქვს, რომ მათ შორის პირველ ტურში დაამთავროს არჩევნები, თუმცა ეს წინასაარჩევნო რთული სათქმელია. ალბათ ეს არის მთავარი მაპროვოცირებელი ამ ნებათა-ღებულს. თანამდებობიდან გადაყენებულ ეკონომიკის მინისტრს პარლამენტში ერთ საათში ელოდებიან. გიორგი ქობულია საკანონმდებლო ორგანოში დეტალურად ისაუბრებს თუ როგორ მიმდინარეობდა მისი გათავისუფლების პროცესი. შეხვედრას ქართული ოცნების წევრები არ დაესწრებიან. მმართველ გუნდში ამბობენ, რომ ქობულიას თანამდებობიდან წასვლის რეალური მიზეზის შესახებ საზოგადოებამ იცის და გუნდიდან წასული დეპუტატები საკუთარი თავის აქტუალიზაციას ახდენენ. ქართულ ოცნებას შეხვედრაზე არაფერი ესაქმება, სწორედ ამ შინაარსის განცხადებებს აკეთებენ მმართველი გუნდის წარმომადგენლები. ვიზინა გეგიძემ, ყობან არჩემაშვილმა, ლევან გოგიჩაიშვილმა, ბექანაცვლიშვილმა მივმართეთ მას ღია წერილი, მივმართეთ მას წერილით და შევთავაზეთ ღია ფორმატის შეხვედრა პარლამენტში, რომ უბრალოდ ის მოსულიყო, გაეკეთებინა ანგარიში თავის გაწეული საქმიანობის, იმიტომ რომ ესეც საინტერესოა, ასევე თუ რა ხედვები ქონდა და შესაბამისად თავის შეხედულებისამებრ უპასუხოს ყველა იმ დაგროვილ კითხვას, რომელიც არსებობს. საკითხი ქობულიამ გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება, როდესაც მან ფაქტიურად განაცხადა, რომ ხელისუფლების მხრიდან ხდება შეფერხება იმ პროექტების, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის და რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი შეკითხვები კონკრეტულად რა პროექტებს გულისხმობდა. მისი განცხადება
დასტურია იმ უძიმესი ვითარებისა, რასაც ჩვენ ხედავთ, როგორ ღრნის და ხრავს ქართული ოცნების კორუმპირებული სისტემა იმ რესურსებს, რაც უნდა მოხმარდეს ქვეყანაში ეკონომიკური კეთილდღეობის ზრდას, სამუშაო ადგილების შექმნას და ფასების დასტაბილებას. ჩვენ არ მოგვიწევია ის ჩვენ როგორც თქვენთვის კარგად არის ცნობილი მოქმედ მინისტრებს ვიწევთ ხოლმე და მათ ვესაუბრებით ნებისმიერ თემაზე, რაც ჩვენთვის შეიძლება საინტერესო იყოს. უმრავლესობის ყოფილმა წევრებმა დაპატიჟეს ეკონომიკის ყოფილი მინისტრი, შესაბამისად ისინი ჩაატარებენ შეხვედრას და მათ უნდა კითხოთ რა კითხვების დასმას. ასეთ იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბებს უფრო ვრცლად 13 საათზე ეთუნაინს პირველი წარმოგიდგენთ, ასე რომ დარჩით პირველზე. რა თქმა უნდა ვრჩებით და თქვენ სწორედ პირველ საათამდე გემშვიდობებით, მხოლოდ დროებით. ჩვენ დღეს შემოგთავაზებთ არაერთ პირდაპირ ჩართვას სხვადასხვა თემაზე, მაგალითად სტუდენტური ფესტივალიდან სულ რამდენიმე წუთში წარმოგიდგენთ, როგორ მიმდინარეობს ყველაზე მასშტაბური სტუდენტური ღონისძიება. ჩვენი კორესპონდენტი ემზადება პირდაპირ ჩართვისთვის. მანამდე გიორგი ვართანოვის დრამერების სკოლა გალა კონცერტისთვის ემზადება საანგარიშო კონცერტს. მოსწავლეები ყოველ წელს მართავენ შარშან 5 წლის იუბილე. თბილისის კონსერვატორიაში აღნიშნეს წელს მსმენელს სრულიად ახალ რეპერტუარს თავაზობენ. 19 მაისი კონცერტის წინ სკოლის აღსაზრდელებს რეპეტიციაზე ჩვენი კორესპონდენტი ანა მახარაძე ეწვია. დრამერების სკოლის მოსწავლეები ქსილოფონებს აწყობენ, დოლებსა და ტამტამებს სარეპეტიციო დარბაზის სივრცეში ანაწილებენ და გალა კონცერტამდე გენერალური რეპეტიციისთვის ემზადებიან. მუსიკალური საღამოს პირველ განყოფილებას სწორედ ისინი გახსნიან. შენ გადმოდი აქეთ და შენ წადი იქით. გიოსთან ერთად ხო უკრავი ვალავიდა. გალა კონცერტი დრამერების სკოლისთვის ყოველწლიურ ტრადიციად იქცა, თუმცა წელს ისინი მაყურებელს განსხვავებულ რეპერტუარს შესთავაზებენ. კონსერვატორიის დიდ დარბაზში პოპულარული კომპოზიციები, მუსიკა, კინოფილმებიდან და მსოფლიო ვოკალური ჰიტების ინსტრუმენტალური ვერსიები გაჟღერდება. წელს ამოვარჩიეთ უფრო განსხვავებული პროგრამა, უფრო მუსიკა, კინოფილმებიდან არის უფრო რთული და საინტერესო შესასრულებლად. ბავშვებსაც მოსწონდეს რეპერტუარი და კიდევ ვფიქრობ, რომ გავაკეთოთ რაღაც საინტერესო დრამა შოუ, განათებული კოსტიუმები და საინტერესო რაღაცა გამოვა. ნამდვილად ძალიან ის საინტერესო მოსასმენად პროგრამა არის და მე მგონი იმედია ყველას მოეწონება. ინდიანა ჯონსი, კარების ზღვის მეკობრეები, გლადიატორები, Coldplay's Viva La Vida, რაველის ბოლერო და მსმენელისთვის ნაცნობი და საყვარელი 10 კომპოზიცია ახალ საკონცერტო პროგრამაში გაერთიანდა. რამდენიმე ნაწარმოებს დრამერების სკოლის მუსიკოსები კონსტანტინე ვარდელის სიმებიან კვარტეტთან ერთად შეასრულებენ. კონცერტის მეორე ნაწილში კი მათ ჩასაბერი ინსტრუმენტების ორკესტრი შეუერთდება. მე ყველა ნაწარმოები მომწონს განსაკუთრებით ალბათ underground tango, რადგან არის განსხვავებული თავის ხასიათით. ბავშვები გარდა იმისა, რომ უბრალოდ კონცერტისთვის ემზადებიან, ასევე ვითარდებიან და სწავლობენ უფრო ადვილად, მერე არჩევენ სხვა უფრო რთულ ნაწარმოებს და ჩვენ უფრო წინ და წინ მივდივართ ეს განსაკუთრებით მომწონს ამ პროცესში. მე ვკრავ დრამზე. დრამი იმიტომ მომწონს, რომ არის ანუ მიყვარს ძიმე მუსიკა და ძალიან დიდ როლს ასრულებს მეტალში. ძირითადად და ძალიან მომეწონა. ყველაზე მეტად მომწონს ბოლერო. რაველის. პლუს წელს დავამატეთ დირიჟორი ირაკლი შერმაზანაშვილი, ძალიან კაი ადამიანი და პროფესიონალი თავისი საქმის, ძალიან კარგად გააკეთა გაორკესტრება საინტერესო ნაწარმოების და წელს პირველად გამოდივარ დირიჟორთან ერთად. სამომავლოდ დრამერების სკოლა მაყურებელს ქართული კინომუსიკისა და ცნობილი ნაწარმოებების საორკესტრო ვერსიებსაც შესთავაზებს. ამჟამინდელი რეპერტუარით კი მუსიკოსები გალა კონცერტზე მსმენელის წინაშე 19 მაისს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის დიდ დარბაზში წარსდგებიან. მაისს ოლიმპიური პარკის ტერიტორიაზე სტუდენტური ფესტივალი 2019 ოფიციალურად გაიხსნა და ამ დრომდე მიმდინარეობს. ფესტივალში საქართველოს საუნივერსიტეტო ქალაქებში მომქმედი 36 უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება და 50,000-მდე სტუდენტი მონაწილეობს. ღონისძიებას მიშა ტალახაძეც ესწრება, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. მიშა, რა ეტაპზეა ფესტივალი დღეს?
შუადღემშვიდობისა ნინო, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ოლიმპიური პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც სტუდენტური ფესტივალი 2019 მიმდინარეობს. Როგორც უკვე აღნიშნე, ფესტივალში 50000-მდე ქართველი და უცხოელი სტუდენტი მონაწილეობს. 10 დღის განმავლობაში ფესტივალის ფარგლებში 20-მდე მასშტაბური ღონისძიება ჩატარდა. ფესტივალი მოიცავს როგორც საკონკურსო, ასევე არასაკონკურსო ნაწილს. მაყურებელს ვეტყვი, რომ ფესტივალის ერთ-ერთი ორგანიზატორი არის თბილისის მერია და სწორედ თბილისის მერიის წარმომადგენელი ბატონი ზაზა ცინცაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. გამარჯობათ ბატონო ზაზა. თუ შეიძლება მაყურებელს რომ უთხრათ, რას ნიშნავს ზოგადად მსგავსი ფესტივალი ქართულ საგანმანათლებლო სივრცისთვის? მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, მე მინდა აღნიშნო, რომ ეს სტუდენტური ოლიმპიადა, რომელიც ახლა ტარდება, ძალიან მნიშვნელოვანია, გამომდინარე იქედან, რომ ჩართულია საქართველოში მოქმედი თითქმის ყველა უნივერსიტეტი, 36 უნივერსიტეტი, რომელიც ჩართულია, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ტარდება როგორც საკონკურსო ნაწილია, ასევე არასაკონკურსო ნაწილია და კონკურსი ტარდება როგორც სპორტულ, ასევე კულტურული მიმართულებით, ასევე არის სხვადასხვა არასაკონკურსო მიმართულებები. მაგალითად, სპორტის მიმართულებით შეგვიძლია გამოყოთ ფეხბურთი, ფრენბურთი, კალათბურთი, როგორც გოგონებში, ასევე ვაჟებში, ასევე სპორტული ნაწილთან ერთად არის კულტურული ნაწილი. შეჯიბრებები საკონკურსო ნაწილია ქართულ ცეკვებში, ხალხურ სიმღერებში, თანამედროვე ცეკვებში და ასე შემდეგ. რაც ყველაზე მთავარია, ჩართულია ძალიან ბევრი სტუდენტი და ჩვენ ხელს უწყობთ ამით, რომ სტუდენტებმა მოახდინონ თავიანთი შესაძლებლობის რეალიზება და მხარს უჭერთ როგორც კულტურის, ასევე ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას და მივესალმებით ყოველივე კარგ წამოწყებას, რომელიც ჩვენი მომავალი და ჯანსაღი თაობის განვითარებაზეა ორიენტირებული. ძალიან დიდი მადლობა. ამ ფესტივალში ჩართულია ძალიან აქტიურად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიც. სწორედ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თვითმმართველობის პრეზიდენტი შოთა კეჟერაშვილი გვერდთობა ახლა პირდაპირ ეთერში. შოთა, მოკლედ რომ გითხრათ, რა სახის ღონისძიებებში იღებს მონაწილეობას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და რამდენად შეიცვალა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების სტუდენტური ცხოვრება ამ ფესტივალის ფარგლებში? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა რომ მიულოცო, ასე ვთქვათ, სრულიად სტუდენტობას ამ ფესტივალის წარმატებით ჩატარება. როგორც მოგეხსენებათ, თითქმის ყველა უმაღლესი სასწავლებელი იღებს მონაწილეობას და რა თქმა უნდა, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ჩართულობით გამოირჩევა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ჩამოთვლილი იყო ის ღონისძიებები, რაც მიმდინარეობს ამ ფესტივალის ფარგლებში და ჩვენ აბსოლუტურად ყველა სახეობაში ვიღებთ მონაწილეობას. უნდა აღინიშნოს, რომ ეს ფესტივალი გამოირჩევა თავისი მასშტაბურობით, ვინაიდან მსგავსი ჩართულობა ბოლო პერიოდის განმავლობაში არასდროს არ ყოფილა და რაც ძალიან სასიხარულოა. არა მხოლოდ მონაწილეები, არამედ გულშემატკივრებიც აქტიურად არიან ჩართულები და თითქმის ყოველდღე დადიან და გულშემატკივრობენ თავიანთ უნივერსიტეტებს. ამ კუთხით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის, რა თქმა უნდა, არის ძალიან გამორჩეული და ეს ჩვენთვის ძალიან სასიხარულო. რაც შეეხება სტუდენტის ცხოვრებას, ამ დღეებმა ნამდვილად გამრავალფეროვნა ეს ყოველია, ვინაიდან არის როგორც კულტურული, ასევე სპორტულ ნაწილში რამოდენიმე ძალიან კარგი ღონისძიება და ვთქვათ, ყველაფერი ძალიან კარგად მიმდინარეობს. იმედი მაქვს, რომ იქნება ერთ-ერთი დასამახსოვრებელი ფესტივალი ზოგადად სტუდენტურ ცხოვრებაში. შოთა, ახლა როგორც ხედავთ, ახლაც მიმდინარეობს ამზადისი საკონკურსო ნაწილისთვის. რო გითხრა მოკლედ რა ხდება ახლა ოლიმპიური პარკის ეზოში? დღეს გაიმართება ფინალური ნაწილი, როგორც სპორტული, ასევე კულტურული ღონისძიებების. აი თქვენ ხედავთ, რომ მიმდინარეობს მოსამზადებელი, ვთქვათ, ვარჯიში კალათბურთის ფინალისთვის, ასევე გვექნება დღეს ფეხბურთის ფინალი, ასევე გვაქვს თანამედროვე ცეკვების ტური და დღეს დასრულდება, ასე ვთქვათ, ფინალური ნაწილი ამ ფესტივალის, ხვალ გვექნება დახურვა და ძალიან მიხარია, რომ ეს ყველაფერი ასე ჯანსაღად და ასე ვთქვათ, ახალგაზრდულ და სტუდენტურად მიმდინარეობს. ძალიან დიდი მადლობა შოთა. როგორც იცით, სტუდენტები ძალიან აქტიურად არიან ჩართულები ამ ფესტივალში და სწორედ ახლა შემოგვიერთდება ჩვენ აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის თვითმმართველობის პრეზიდენტი, რომელიც გვეტყვის, ანუ რამდენად არის თქვენი უნივერსიტეტი ჩართული აღნიშნულ აქტივობებში და ახლა რო გითხრათ, რა სახის ღონისძიება მიმდინარეობს სცენაზე? კარგით გეტყვით, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ პირველად ხდება ის, რომ რეგიონებიც ჩავერთეთ, ესე ვთქვათ, სტუდენტურ ფესტივალში, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ სტუდენტებში ძალიან დიდი აღფრთოვანება გამოიწვია ამ ფაქტმა და იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო მასშტაბური გახდება ეს პროექტი და ესე ვთქვათ, მომავალშიც ჩატარდება. ეხლა ბათუმის უნივერსიტეტი გადის რეპეტიციას. იქეთ ხედავთ, რომ ალბათ სპორტული მიმართულებითაც ბავშვები ვარჯიშობენ და მინდა ვთქვა, რომ არა მარტო კულტურულ მიმართულებაში, სპორტულ მიმართულებაშიც საკმაოდ აქტიური იყო ჩვენი ჩართულობა და მიხარია, რომ ჩემი უნივერსიტეტიც ესე ვთქვათ, აქტიურად არის ამ ყველაფერში ჩართული.
მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ აქტიურად მიმდინარეობს აქ სამზადისი საკონკურსო ნაწილისთვის. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ გამოვლინდება საბოლოოდ გამარჯვებული უნივერსიტეტი. ახლა ერთ-ერთი უნივერსიტეტის წარმომადგენელია ჩვენთან, რომელ უნივერსიტეტს წარმოადგენთ და როგორც ვიცით, გამარჯვებული ეყოლება დღევანდელ ფესტივალს 2017-ს. როგორ ფიქრობთ, გაიმარჯვებთ თუ არა თქვენ უნივერსიტეტი და რა მოლოდინები გაქვთ ზოგადად? ჩვენ ვართ ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემია. ჩვენთვის დიდი პატივია ამ ფესტივალში მონაწილეობა, რადგან რეგიონიდან ვართ და ძალიან დიდ როლს ასრულებს ეს ფესტივალი ჩვენ სტუდენტურ ცხოვრებაში. ჩვენი მოლოდინები არის ის, რომ ფიქრობთ, სამეულში გავალთ და შეიძლება პირველი ადგილიც მომიპოვოთ. გვაქვს იმის რესურსიც და გამოცდილებაც, რომ ღირსეულად წავდგეთ და წარვადგინოთ ჩვენი უნივერსიტეტი ამ ფესტივალზე. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა კაცში გიტოვებთ რეპეტიციას ერთ-ერთი უნივერსიტეტის და შევახსენებ მაყურებელს, რომ სტუდენტური ფესტივალი 2019 დასრულდება ხვალ ოფიციალური დასრულის ცერემონიით. იცი რა, მე ვფიქრობ, რომ ყველა სტუდენტი თავის მისიას უნდა ასრულებდეს, რა თქმა უნდა, ამ დიდ მოძრაობაში, რასაც ახლა სტუდენტური ფესტივალი ქვია და რაშიც, როგორც შენგან გახდა ჩვენთვის ცნობილი 50,000 სტუდენტია მთელი საქართველოდან ჩართული, მაგრამ ჩვენთვის ძალიან სიმბოლურია, რომ შენ, რა თქმა უნდა, ფიზიკურად და გინდა სპორტული აქტივობებით ეხლა ვერ დაკავდებოდი, მე მინდა ჩვენო მაყურებელმა იცოდეს, რომ მიხეილ ტალახაძე გახლავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტი, ის ჩვენს გუნდშია გადაცემის დაწყებისთანავე, ანუ ორთვენახევარია და ალბათ ამ დღეებში, რადგან აქტიურად ვერ არის ჩართული, ცდილობს მის გაშუქებას და მე მინდა წარმატება უსურვო განსაკუთრებით მიშა შენს უნივერსიტეტს, თუმცა აქ მაყურებელს უნდა შევახსენოთ, რომ გაიმარჯვებს ამ საკონკურსო პროგრამაში სწორედ საქართველოს რომელიმე ერთი უნივერსიტეტი გამოვლინდება გამარჯვებულად. ვემშვიდობებით სტუდენტებს ოლიმპიური პარკის ტერიტორიაზე გამართული რეპეტიციიდან და ახლა მოდით ცოტა ხანი მსოფლიო სიახლეებს გადავავლოთ თვალი, იმიტომ რომ აგენტი 007-ის ახალი 25 ნაწილის გადაღების პროცესი შეჩერდა. მიზეზი კი ჯეიმს ბონდის როლის შემსრულებელი მსახიობის დენიელ კრეიგის ტრავმა გახლავთ. მსახიობი ერთ-ერთი სცენის გადაღების დროს სირბილისას დაეცა და ტერფი დაიზიანა. როგორც ცნობილია, ფილმის ამ ეპიზოდს იამაიკაზე იღებდნენ. სამკურნალოდ კრეიგს ამერიკის შეერთებულ შტატებში მოუხდა გადაფრენა, რის გამოც ლონდონში დაგეგმილი მომდევნო გადაღებები დროებით გადაიდო. ეს კრეიგის პირველი ტრავმა არ გახლავთ. 2006 წელს კაზინო როიალის გადაღების დროს მსახიობმა კბილები ჩამოიმდვრია. 2008 წელს ხელის თითი დაიშალა, 2015 წელს კი ჯეიმს ბონდის გადაღებისას მუხლი დაიზიანა. ბონდიანას ახალი ეპიზოდის პრემიერა მომავალი წლის აპრილშია დაგეგმილი, თუმცა გადაიწევს თუ არა ამ მსახიობის ტრავმის გამო ფილმის გამოსვლის თარიღი, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით დაუდგენელია. ამერიკელი მსახიობი და მოდელი ინდია მური პირველი ტრანსგენდერი ადამიანია, რომელიც ჟურნალ ელს ამერიკული გამოცემის გარე ეკრანზე მოხვდა, გარეკანზე უკაცრავად. მადლობელი ვარ, რომ ჟურნალმა არჩევანი ჩემზე გააკეთა, წერს მოდელი. მიხარია, რომ ელ თავის პლატფორმას ტრანსგენდერი ადამიანების შესახებ ცნობადობის ასამაღლებლად იყენებს. ჟურნალის გარეკანისთვის გადაღებულ ფოტოებში 24 წლის მსახიობს ლუი ვიტონის სამოსი აცვია. ფოტოებთან ერთად ჟურნალში ვრცელი სტატიაცაა დაბეჭდილი. მასზე როგორც ტრანსგენდერზე მსახიობზე, საკუთარ ბავშვობაზე წერს ის, მშობლებთან ურთიერთობასა და ცხოვრებისეულ გამოცდილებას უზიარებს მკითხველს. ციტატა შემოგთავაზებთ, უბრალოდ ვიცოდი, რომ ჩემი ცხოვრებაში ცვლილებების დრო დადგებოდა, ვიცოდი, რომ მომეცემოდა შანსი მსოფლიოსთვის მესწავლებინა ისეთი რამ, რაც უფრო მეტი ადამიანისთვის ცხოვრებას გახდიდა უსაფრთხოს, ამბობს ის ჟურნალთან ინტერვიუში.
ამერიკელმა მკვლინთავებმა მარიანის ღრმულის რეკორდულ სიღრმეში ჩააღწიეს, წერს BBC. ვიქტორ ვესკოვო წყნარ ოკეანეში 11 კილომეტრის სიღრმეში ჩავიდა და იქ 4 საათი დაჰყო. ჯამში მან და მისმა გუნდმა წყალქვეშა ხომალდით ექსპედიციის ფარგლებში ოკეანეში 4-ჯერ ჩაყვინთეს და საკვლევი წყალქვეშა აპარატურაც გამოიყენეს. მკვლევართა ჯგუფის განცხადებით, მათ ოკეანეში მცხოვრები არსებების 4 ახალი სახეობა და მკვეთრი შეფერილობის კლდოვანი წარმონაქმნები აღმოაჩინეს, რომელიც მათი აზრით წყლის ფსკერზე არსებული მიკროორგანიზმების დალექვის შედეგად წარმოიქმნა. მათ წყალქვეშა ნიუშების შესასწავლად ხმელეთზე ამოიტანეს, ეკოსისტემაზე ადამიანების უარყოფით გავლენებს მკვლევარები 11 კილომეტრის სიღრმეშიც კი წააწყდნენ. ცოცხალ არსებებთან ერთად ოკეანის ყველაზე ღრმა ფსკერზე პლასტმასის პარკიც იპოვნეს. გაერთიანებული ერების ანგარიშის მიხედვით, ყოველწლიურად ოკეანეში მილიონობით ტონა პლასტმასა იყრება. ოკეანის დაბინძურებასთან ბრძოლა პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა გახლავთ. მუზეუმების გაერთიანების საკითხს მტკივნეულად აღიქვამენ მუზეუმები, რომლებიც შესაძლოა შეუერთონ ხელოვნების სასახლეს. ამ თემას უკვე რეკლამის შემდეგ გავშლით, არ გადაართოთ, დარჩით ტელეკომპანია პირველის არხზე. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ ნიკო ნიკოლაძის და გიორგი ერისთავის მუზეუმები კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს მიუერთეს. გასულ კვირას მწერლებისა და გამომცემლების გაღიზიანება მოყვა წიგნის ეროვნული ცენტრისა და მწერალთა სახლის გაერთიანების დადგენილებასაც. პროტესტს გამოთქვამენ თანამშრომლებიც საქართველოს ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმსა და ქართული ხალხური სიმღერისა და საკრავების სახელმწიფო მუზეუმებშიც, რომლებიც საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმს მიუერთეს. სანდრო ცხარაძე აგრძელებს ამ თემას პირდაპირ ჩართვაში. სანდრო, მოგესალმები. ნინო, მოგესალმებით. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქართული ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმში, სადაც შეკრებილი არიან ამავე მუზეუმის დირექტორი ანა შანშიაშვილი, მუზეუმის კურატორი იზოლდა მელიქიშვილი და ქართული ხალხური სიმღერისა და მუსიკალური საკრავების მუზეუმის დირექტორი რევაზ კოტრიკაძე. ისინი აქ შეიკრიბნენ იმისათვის, რომ თავიანთი პოზიციები გაგვაცნონ ჩვენს მაყურებელს იმ გაერთიანებასთან დაკავშირებით, რაც შენახსენე, რომ ეს მუზეუმები შეუერთდება საქართველოს კინოს, მუსიკისა, საქართველოს კინოს, მუსიკის, თეატრისა და ქორეოგრაფიის მუზეუმს. ქალბატონ ანასთან მინდა გადავიდე ახლა კითხვით. ქალბატონო ანა, თქვენ თვისობრივად არ ხართ ამ გაერთიანების, თქვათ, მოწინააღმდეგე, ოღონდ თქვენ გსურთ გაერთიანება ფოლკლორის ეროვნულ ცენტრთან. აი რა არის ამის მიზეზი? უპირველეს ყოვლისა ვიტყვით, რომ ჩვენი მუზეუმი არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი სამუზეუმო ინსტიტუცია საქართველოში. მას აქვს თავისი პროფილი, ეს არის ხალხური ხელოვნება, ხალხური რეწვა და აქედან გამომდინარე ჩვენ უბრალოდ კითხვას ვსვავთ, რა აქვს, ასე ვთქვათ, რა გადაკვეთის წერტილები აქვს ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმს საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმთან და აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ასეთი შეთავაზება, ალტერნატივა, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის სწორედ ფოლკლორის მიმართულებით მომუშავე ორგანიზაცია, ჩვენი მიზანი არის ის, რომ მაქსიმალურად ერთად ვიმუშაოთ, ხო, ამ გაერთიანების მთავარი მიზანი სწორედ ეს არის, რომ რაღაცნაირად მოხდეს ამ ჩვენი რესურსების ოპტიმიზაცია და ამ კუთხით ჩვენ ვხედავთ, რომ არსებობს სხვა უფრო მსხვილი სიპები, სხვა ორგანიზაციები, მაგალითად ფოლკლორის ცენტრი, რომელთან ერთობაც უფრო მეტად გაამართლებდა ამ გაერთიანებას. თუმცა თავისთავად ზოგადად ის კითხვაც ისმის, საერთოდ რატომ უნდა გაერთიანდეს ესეთი ძველი ინსტიტუცია, ასეთი მნიშვნელოვანი პროფილის ინსტიტუცია სხვა მასთან, სიფთან. თქვენ როგორც ვიცით, პრემიერსაც მიმართეთ და მინისტრსაც მიმართეთ წერილით, რა ეწერა ამ წერილში, რას მოითხოვთ?
ჩვენ იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის დადგენილება, რომელსაც აწერს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ხელს, ჩვენ მას მივმართეთ პირდაპირ და ასევე მივმართეთ ჩვენს მინისტრს. იქიდან გამომდინარე, რომ ვასაბუთებთ სწორედ იმას, რატომ არის უფრო ლოგიკური დაუშვათ სხვა სიფთან, ასე ვთქვათ, ჩვენი გამსხვილება იმ ვერსიასთან, რაც თვითონ კულტურის სამინისტრომ შემოგთავაზა ჩვენ. მადლობა ქალბატონო ანა. მე ახლა კითხვით მინდა გადავიდე ქალბატონ იზოლდა მელიქიშვილთან, რომელიც ამ მუზეუმის კურატორი გახლავთ. ქალბატონო იზოლდა, მოგესალმებით. ჩვენ როგორც ვიცით, ამ მუზეუმს დიდი ხნის ისტორია აქვს, ერთ-ერთი უძველესია და მისი ისტორია ფაქტობრივად 1899 წლიდან იწყება. აი თქვენ ახლა რა საფრთხეებს ხედავთ ამ მუზეუმის მომავლისთვის, თუ ეს გაერთიანება მოხდება? პირველ რიგში მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მე მინდა ორივე სიტყვით თავად ისტორიის შესახებ მოგახსენოთ, იმდენ ადამიანებს, როგორც თქვენ ბრძანეთ, მისი ისტორია 1999 წლიდან იწყება, ანუ როდესაც საკავკასიაში შეიქმნა კავკასიის კუსტარული კომიტეტი, რუსეთის საიმპერატორო კარის მიერ დაარსებული კავკასიის კუსტარული კომიტეტი და ამ კომიტეტის ბაზაზე ფაქტობრივად ჩვენ ვართ შინამრეწველობის მუზეუმის სამართალ მემკვიდრე, იმიტომ რომ მაშინ უკვე დაარსდა ეს მუზეუმი, სპეციალურად მისთვის გამოიყო ტერიტორია მუშტაედის, დღევანდელ მუშტაედის ბაღში აშენდა შენობა, სახელოსნოების, სამღებრო ცენტრები და სხვადასხვა დაწესებულებები, რაც განაპირობებდა ამ მუზეუმის არსს, ამ მუზეუმის შინაარსს. ეს არის რა? ეს არ არის ჩვეულებრივი მუზეუმი, ვთქვათ, თავისი ექსპოზიციებით, თავისი ფონდებით, დამთვალიერებლებით დაშენ. ეს არის ცოცხალი ორგანო, რომელსაც უშუალო კავშირი აქვს ხალხური რეწვის ოსტატებთან. ამ მუზეუმს ერთგვარად ის რაღაცა, მაგალითად 1907 წელს სპეციალურად მოიწვიეს ბარონ შტირლიცის სკოლაში განათლება მიღებული ლატვიელი სპეციალისტი, მხატვარი იული სტრაუმე, რომლის სახელთანაც არის დაკავშირებული ამ მუზეუმის დაარსება და ის მოიწვიეს, რატომ იცით? მოიწვიეს როგორც დიზაინერი. ის და სხვა მხატვრები მასთან ერთად აწყობდნენ ექსპედიციებს საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, აგროვებდნენ მასალას, ანუ აკეთებდნენ ჩანახატებს, ესკიზებს, რომლის საშუალებითაც შემდგომ ამ ესკიზებით ისინი აწვდიდნენ ამ ესკიზებს ხელოსნებს, სახელოსნოებს და იქმნებოდა სხვადასხვა დანიშნულების ხალხური და გამოყენებით ხელოვნების ნიმუშები. ანუ ფაქტობრივად ეს ერთგვარად იცით დიზაინის მუზეუმის პირველი ჩანასახიც კი იყო. აქედან გამომდინარე მისი მნიშვნელობა და მისი პროფილი სწორედ ამიტომ არის ძალიან გადამწყვეტი მისი დამოუკიდებლად არსებობა. თუ მაინდა-მაინც როგორც ქალბატონო ანუ ბრძანა, თუ მაინდა-მაინც გაერთიანების აუცილებლობა არის, მაშინ უპრიანია ამის მიერთება იმ დაწესებულებასთან, რომელიც ჩვენ პროფილით უფრო გვემიჯნება. ჩვენ გვენათესავება, ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე ჩვენი მოთხოვნა ეს არის, ჩვენ ახლა პრინციპულად ვინმეს წინააღმდეგი ნამდვილად არ ვართ. აი ამ პრინციპიდან გამომდინარე მისი დანიშნულებიდან, რომ ეს მუზეუმი როგორც ცოცხალი ორგანო, როგორც ერთადერთი მუზეუმია ფაქტობრივად საქართველოში ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების. ახლა შეიძლება ვიღაც შემედამოს ეთნოგრაფიულ მუზეუმთან, მუზეუმის არსებობასთან დაკავშირებით. კი ბატონო, მაგრამ ეთნოგრაფიის მუზეუმს სხვა მიმართულება აქვს. ის ძირითადად არის აი ამ კუთხეების, სახლების წარმოდგენილი ვთქვათ გამოფენა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ცოცხალი კავშირი მხოლოდ აი ამ ხელოსნებთან. ამის დასტური არ პირველ სართულზე თქვენ ალბათ ნახეთ, ქალბატონო არაჩვეულებრივი გამოფენა გააკეთა ახლა. ეს არის ღვთისმშობლის წილხოდრობასთან დაკავშირებული და ჩვენ გავაკეთეთ როგორც ჩვენი ძველი ექსპონატები და თანამედროვე ოსტატების ნამუშევრები, რომლებიც ჩვენთან მოდიან, ჩვენგან იღებენ კონსულტაციებს, ჩვენი ექსპონატების პირებს აკეთებენ. აქედან გამომდინარე, ეს არის მართლა ცოცხალი ორგანო. ამიტომ არ შეიძლება რომ წაიშალოს ეს მუზეუმი, როგორც ასეთ რომ მისი სახელწოდება ხალხური და გამოყენებითი, ტრადიციული, რაც ყველაზე მთავარია, ჩვენი ეროვნულობის, ჩვენი აი ამ მენტალიტეტის მაჩვენებელი არის ეს მუზეუმი და მე ვთვლი რომ რა ვიცი ახლა შეიძლება ჩვენ ვერ გაუწევთ დიდი წინააღმდეგობა სახელმწიფო გადაწყვეტილებას, მაგრამ მე მგონია უნდა გაითვალისწინონ იმ ადამიანთა მოსაზრება, რომლებმაც აქ წლები გაატარეს და რომლებიც წლების წინ ამ მუზეუმის შექმნაზე იღწოდნენ და შექმნეს ეს არაჩვეულებრივი დაწესებულება. დიდი მადლობა ქალბატონო იზოლდა. მაყურებელს როგორც უთხარი ჩვენთან ერთად ასე არის. წარმოგვიდგენ სანდრო. ქალბატონი იზოლდა იმის გარდა რომ მუშაობს და წარმოადგენს დღეს გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმს, ხო? მუშაობს ეროვნულ მუზეუმშიც, თუ არ მეშლება ჯანაშიას სახელობის მუზეუმში. მე მაინტერესებს მას ვკითხოთ, აი როდესაც მუზეუმების გაერთიანება მოხდა ეროვნული მუზეუმის ფრთის ქვეშ, ხო?
ამ პროცესში რეალურად ჯანაშიას მუზეუმს არავითარი საფრთხე არ შეექმნა. რა საფრთხეებს ხედავს კონკრეტულად ამ გაერთიანებაში, რაც ახლა არის 1 ივნისიდან მოსალოდნელი? ნინო გვეკითხება, როგორც ვიცით, თქვენ ასევე ჯანაშიას სახელობის ეროვნულ მუზეუმშიც მუშაობთ, თუმცა მაშინ, როდესაც ამ მუზეუმის ქვეშ მოხდა მუზეუმების გაერთიანება, არანაირ საფრთხეზე არ იყო საუბარი და კონკრეტულად დღეს რა საფრთხეს ხედავთ ამ მუზეუმისთვის, თუ ეს გაერთიანება შედგება? მე საქართველოს ეროვნული მუზეუმის შემადგენლობაში ქართული ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმში, შალვა მირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში მუშაობ. აქ მე მოწვეული სპეციალისტიც ვარ, ასე ვთქვათ, შეთავსებით. ახლა, როდესაც გაერთიანდა საქართველოს ეროვნული მუზეუმის ეგიდის ქვეშ 11 მუზეუმი, არც ერთ მუზეუმს სახელწოდება მისი და ფუნქცია არ წაშლია. ანუ ჩვენ ვართ საქართველოს ეროვნული მუზეუმის შალვა მირანაშვილის სახელობის ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმი. ანუ ჩვენ დამოუკიდებლობა ამ თვალსაზრისით შევინარჩუნეთ. მნიშვნელობა არ აქვს გენერალური დირექტორი, ვინ იქნება მთავარი ის, რომ აი ამ მუზეუმებს ყველას, რომლებიც გაერთიანდნენ, აქვს თავისი ფუნქცია, თავისი დანიშნულება და თავისი ხელმძღვანელობა ყავს, რომლებიც რა თქმა უნდა გენერალურ დირექტორს ექვემდებარებიან. ეხლა თუ მაგალითად გაერთიანება მოხდება ჩვენთვის მაპროფილებელ რომელიმე დაწესებულ რომელიმე სიფთან მიერთება არ მოხდება გაერთიანება და არა შთანთქმა რომელიმე დაწესებულების მიერ ამ მუზეუმისა, რა თქმა უნდა არაფერს საფრთხეს ჩვენ ამაში არ ვხედავთ, მაგრამ თუ კი მოხდება ის, რომ როგორც უკვე გითხარით, ზოგადად სახელწოდებაც კი წაიშლება ამ მუზეუმისა და არ ამ მისი ფუნქციონირება, რაც არის მთავარი, მისი ურთიერთობა აი ამ ხალხური რეწვის სახელოსნოებთან, მაშინ რა თქმა უნდა ძალიან დიდი საფრთხე, იმიტომ რომ ხლა მე არ ვიცი როგორ მართლობას მოითხოვს თქვათ ის ვინც ამ გაერთიანებას უხელმძღვანელობს და უხელმძღვანელებს და რანაირად წარმართავს ამ საქმიანობას, მაგრამ აი იმ ბრძანებიდან გამომდინარე, რაც ჩვენ მივიღეთ ვთქვათ სახელმწიფო ხელისუფლებიდან როგორ უნდა მოხდეს ეს გაერთიანება, მეგობრებო, რეორგანიზაცია და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ნამდვილად მე ვხედავ საფრთხეს იმისა, რომ შეიძლება აი ამ მუზეუმმა ამ პროფილით, რა პროფილითაც ჩვენ მუშაობთ, ვთქვათ, შეწყვეტოს თავისი არსებობა. აი ეს არის ყველაზე მთავარი. თანამშრომლები მოითხოვენ, რომ მუზეუმი უმჯობესია გაერთიანდეს ფოლკლორის ეროვნულ ცენტრთან. თუ არსებობს მსოფლიოში ასეთი ანალოგი, მაგალითად, არ ვიცი, აი ფოლკლორის ცენტრებს აქვს ასეთი მიერთებული ეს მუზეუმები, აი არ ვიცი, ან საერთოდ ანოს აზრი გვაინტერესებს. პირველ რიგში მაყურებელმა მინდა იცოდეს, რომ ამ მუზეუმის დირექტორი საიდანაც ახლა შენ გვერდთვები, გახლავთ ადამიანი, რომელიც თანამედროვე ხელოვნების ცენტრის თანამშრომელი იყო. წლების განმავლობაში ეს არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც წლებია სხვადასხვა მეცნიერული კვლევებისთვის სახელოვნებო პროექტებს ახორციელებს მაკად ვალიშვილის თაოსნობით. ამის გარდა ის თუ არ მეშლება, ასე ქვია, ტრადიციული რეწვის ასოციაცია ხელმძღვანელობს, ანუ რომლის ფარგლებშიც 2 წელიწადია იმართება ოსტატთა დიდი გამოფენა ფესტივალი. ეს პროექტი წელს რაბათში იგეგმება და რაც ყველაზე მთავარია ამ ტრადიციული რეწვის ასოციაციის ფარგლებში, პროექტის ფარგლებში მოახერხეს და 100 მეტ ოსტატს აღუჭურვეს სათანადო ტექნიკით სახელოსნოები. კვალიფიკაცია აუმაღლეს. ეს რაც მე როგორც რიგით ჟურნალისტმა ვიცი ამ ასოციაციის მუშაობის შედეგები. და საინტერესოა, ეხლაც აი რაბათში დაგეგმილ ამ დიდ ღონისძიებას ამ მუზეუმთან ერთად აკეთებდა ანოს. მას საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს სხვა ფონდებთან ურთიერთობის და ძალიან დიდი რაოდენობის გრანტების მოზიდვის გამოცდილება აქვს სახელმწიფო პროექტებში. მაინტერესებს თქვათ კონკრეტულად რა საფრთხეს გრძნობს ამ გაერთიანების შედეგად ამ მიმართულებით. ან როგორ ფიქრობს ფოლკლორის ცენტრთან ერთად შეძლებს თუ არა რომ უფრო გრანტი მოიზიდოს მუზეუმისთვის. იქნებ აი ამ გზას უფრო უკეთ აგვიხსნას, რატომ ხედავს პერსპექტივაში უკეთესად. კი ბატონო. ანა დაგებრუნდებით ისევ კითხვით. საერთაშორისო პრაქტიკა როგორია, თქვენ რამდენად იცით, რომ მსგავსი ტიპის მუზეუმები გაერთიანებული იყოს ფოლკლორის ეროვნულ ცენტრთან, ამაზე რომ გითხრათ.
ზოგადად თვითონ ეს არგუმენტი რომ ფოლკლორის ეროვნულ ცენტრი იმიტომ არ შეიძლება გაერთიანება, ის არ არის მუზეუმი, თავად ამ დადგენილებით არის ფაქტობრივად უარყოფილი, იქიდან გამომდინარე რომ სამედიცინო ინსტიტუტს მიუერთდა სამედიცინო მუზეუმი, რომელიც თავისთავად არ არის სამუზეუმო დაწესებულება. სწორედ ამიტომ ამის პრაქტიკა ძალიან ბევრი არის, ძალიან ბევრი უნივერსიტეტთან, კვლევის ცენტრთან არსებობს ასეთი სამუზეუმო დაწესებულებები და ჩვენი ისტორია, იქ ალბათ მაიზოდამ რაზეც ისაუბრა, ისტორიულადაც ეს იყო სარეწაო მუზეუმი, რომელიც იყო დაკავშირებული შინამრეწველობის დარგთან, იყო კავკასიის კულტურულ კომიტეტთან დაკავშირებული. შესაბამისად, ეს კომიტეტიც დაახლოებით იგივე ფუნქციას ასრულებდა, რასაც დღეს ასრულებს ფოლკლორის ცენტრი, რომელიც უფრო ფართოდ ასრულებს სხვა მიმართულებითაც ფოლკლორის, მაგრამ თავისთავად ხალხური რეწვის მიმართულებაც აქვთ მათ და ამისი არაერთი მაგალითი გვაქვს. უბრალოდ ამ შემთხვევაში ჩვენი არგუმენტი სწორედ ეს არის, რომ მაქსიმალურად შევეცადოთ, ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი არგუმენტებით დავამტკიცოთ ის, რომ გაერთიანებებს თუ ვაკეთებთ, შევქმნოთ ისეთი გაერთიანება, რომელიც უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ერთმანეთისთვის იქნება მომგებიანი და ერთმანეთს ხელს შეუწყობთ უკეთესად შევასრულოთ ჩვენი მისია და ფუნქცია. და დაფინანსების მოზიდვის კუთხითაც მინდა გკითხოთ, რა საფრთხე შეიძლება დადგეს თუ ეს გაერთიანება მოხდება, ან რამდენად თქვათ თუ დაფინანსებიან გრანტების მოზიდვა შეერთება, რამდენად გრანტების მოზიდვის კუთხით რამდენად შეიძლება მდგომარეობა გაჭირდება თუ არა. იცით რა არის, საერთოდ ზოგადად გრანტების მოძიებისთვის არ საჭიროა რომ არსებობდეს ერთეული. ამ შემთხვევაში ამ დადგენილებით ჩანს ისე რომ ეს მუზეუმი ხდება ამ ორი მუზეუმის უფლება მონაცვლე. ანუ ფაქტობრივად ის მუზეუმი იქნება ჩვენი მუზეუმის. ანუ ჩვენი მუზეუმი იმ მუზეუმის ნაწილი იქნება, მაგრამ ანუ იურიდიული ერთეული 1 ივლისის შემდგომ უკვე აღარ იარსებებს. აქედან გამომდინარე ხა დამოუკიდებლად ამ მიმართულებით გრანტს ცხადია ვერ მოიძიებს ეს ორგანიზაცია. მაგრამ ზოგადად დაფინანსების მიმართულებით პრობლემას მე საერთოდ ვერ ვხედავ. ამ მუზეუმს ძალიან დაბალი ბიუჯეტი აქვს, მაგრამ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ მაქსიმალურად გაზარდოს თავისი შემოსავლები, თავისი ასე ვთქვათ ეკონომიკური აქტივობებით, რაც ასევე იყო ამ მუზეუმის ისტორიული ფუნქცია. მადლობა. როგორც მაყურებელს უთხარი და ხედავთ კიდეც კაცი, ჩვენთან ერთად არის ასევე ხალხური სიმღერებისა და მუსიკალური საკრავების მუზეუმის დირექტორი რევაზ კოტრიკაძე. ბატონ რევაზ, თქვენ გაიგეთ, ანუ საუბრები იყო დაახლოებით 2 თვის წინ, ხო, როგორც ვიცით, ამ გაერთიანების შესახებ. თუმცა ოფიციალურად გაცნობეს რამდენიმე დღის წინ. აი, ამ 2 თვის განმავლობაში თქვენი მხრიდან რა ნაბიჯები გადაიდგა, ანუ რა მოქმედება? მოგესალმებით. მოგახსენებთ ამ თემაზე საუბარი შედგა კულტურისა და სპორტის, განათლების, კულტურის, მეცნიერების და სპორტის სამინისტროში მიმდინარე წლის თებერვლის შუარისწყლებში და ჩვენ გაგვიმართა ბატონმა მიხეილ გიორგაძემ, რომ ეს უფრო საინტერესო იყო, უფრო ევროპული გამოცდილებიდან გამომდინარე, აი ეს სხვადასხვა არგუმენტები მოიყვანა, რომ ეს გაერთიანებები უფრო ადვილია სამართავად, უფრო მეტად შესაძლებელია პროექტების დაფინანსება და ერთობლივი ღონისძიებების ჩაწერა და ასე შემდეგ. ამის წინააღმდეგი ჩვენ რა თქმა უნდა არ ვიყავით და დღესაც არ ვარ, მაგრამ კიდევ და კიდევ ისევ და ისევ ეს მუზეუმი უნდა გაერთიანებულიყო ისეთ ორგანიზაციაზე, სადაც არის ანალოგიური დაწესებულება, რომელსაც გაცილებით მეტი ფინანსური რესურსებიც გააჩნია და გაცილებით უკეთესი სპეციალისტები მუშაობენ, იმ დარგის სპეციალისტები მუშაობენ. მაბადიად მე ახლა არ ვაკნინებ თეატრის და მუსიკის და ქორეოგრაფიის მუზეუმს, მას თავიანთი საქმე აქვს და რა თქმა უნდა ეს პროფესიული მუსიკა, პროფესიული თეატრია, მაგრამ ფოლკლორის ცენტრი, სახელმწიფო და არა ეროვნული ცენტრი ეს არის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი, სადაც მუშაობს ის კადრები, რომელიც რა თქმა უნდა საჭირო არის აი ამ მუზეუმისთვის, გამოყენებით ხელოვნების მუზეუმისთვისაც და ჩვენი მუზეუმისთვის. სანდრო, ვრცელდება ინფორმაცია, რომ მუზეუმი ხალხური სიმღერისა და საკრავების სახელმწიფო მუზეუმი და ეს ყველაფერი ისინი დღევანდელ ყოფაში სწავლობენ მას ჩვენ წინაპრების მიერ დატოვებულ საგანძურს ვინახავთ. ეს ორივე მუზეუმი არის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი.
და რაც შეეხება კენინო მეცმის მართლობის განონიზებამ აქ გაუქმებას იმას უნდა კითხვის დასმა თუ შეიძლება გადმოარეს ძალიან დიდი ბოდიშის მაგრამ ჩვენი გადაცემა სრულდება და ერთი მნიშვნელოვანი შეკითხვაზე მინდა თქვენგან პასუხი. საქართველოს ხალხური სიმღერისა და საკრავების სახელმწიფო მუზეუმზე ვრცელდება ინფორმაცია სოციალურ ქსელში გადავაწყდით მაგალითად რამდენიმე დღის წინ რომ თითქოს ეს მუზეუმი შედგება იმ საკრავებისგან მის საცავში არის ძალიან დიდი რაოდენობით საკრავები, რომელიც ხელოვნების სასახლეს, ანუ თეატრისა და მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმს ეკუთვნოდა 1970-იან წლებამდე. რამდენად შეიძლება ამ ინფორმაციის დადასტურება? ბატონ რევაც, ინფორმაცია ვრცელდება სოციალურ ქსელებში, რომლის მიხედვითაც ის, თქვა, კოლექციის ნაწილი, რაც თქვა, თქვენს მუზეუმში არის, 70-იან წლებამდე ეკუთვნოდა თეატრის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმს. მოგახსენებთ. 75 წელს მე ამ მუზეუმში მუშაობ 1999 წლიდან. 84 წელს შეიქმნა ეს მუზეუმი როგორც დამოუკიდებელი იურიდიული პირი. კულტურის სამინისტრომ შექმნა ესეთი იურიდიული პირი ქართული ხალხურ საკრავთა მუზეუმი ერქვა. ხოლო რაც შეეხება იმ კოლექციას, რომელზეც აპირებდნენ, ეს კოლექცია ეკუთვნოდა არკაძე რევაზიშვილს. სულ 31 ერთეული ნივთია ამ შემთხვევაში, რომლის ასე ვთქვათ, შეფასება მოხდა იმ პერიოდში საბჭოთა მანეთებზე და რა თქმა უნდა კინოს და მუსიკის მაშინ თეატრის და კინოს მუზეუმი ქვია ამ მუზეუმმა ეს კოლექცია ასე ვთქვათ ფილიალად იყო. ხოლო 84 წლიდან ორჯერ შეიცვალა სტატუსი მუზეუმმა. გახდა ხალხურ საკრავთა მუზეუმი 2005 წლიდან საჯარო სამართლის იურიდიული პირი ქართული ხალხური სიმღერით და საკრავების მუზეუმი. მინდა დავზინო, რომ ქართული სიმღერა საზოგადოებამ შეიძლება არ იცის, არის აღიარებული იუნესკოს მიერ როგორც არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. ქართული სიმღერა იმსახურებს მუზეუმს და რა თქმა უნდა მე იმედი მაქვს თუ დარჩება კინოს და თეატრის მუსიკის ქორეოგრაფიის მუზეუმის ფარველობის ქვეშ ეს ორი მუზეუმი იმედია ჩვენს რეკომენდაციებს და ასე შემდეგ გაითვალისწინებს ბატონი გიორგი გალანდია და ჩვენ ერთობლივად რა საინტერესო პროექტებსაც განვახორციელებთ. თუმცა ბატონო რევას დროში ვარ სამწუხაროდ დიდი მადლობა სანდრო ცხვარაძე გვერდებოდა საქართველოს ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმიდან, სახელმწიფო მუზეუმიდან ან გაერთიანებას როგორც ხვდებით, ესეთი რკინეული კითხვები და პროცესები ახლავს წინ ჩვენ გადაცემას იმედი აქვს რომ დაველოდებით რეაგირებას, რა რეაგირება მოყვება წერილს, რომელიც პრემიერ-მინისტრის სახელზე გააგზავნა ამ მუზეუმმა, თხოვნით გადაიხედოს ამ გაერთიანების შესახებ პროექტი, რომელიც ზაფხულში უნდა შევიდეს ძალაში 1 ივლისიდან. ჩვენი გადაცემა ამით სრულდება. ხვალ 12-15 წუთიდან კვლავ პირველ საათამდე შემოგთავაზებთ იმას, რაც ვფიქრობ თქვენთვის სააზროვნოც იქნება და სანახაობრივიც. მე გემშვიდობებით სწორედ ხვალამდე.